იმისა, რომ დღეს საქართველოში უკვე ცნობერება, ასე ვთქვათ, უფრო აღღლებულია და ბევრმა იცის ფსიქოლოგიის შესახებ, მაინც ვფიქრობ, რომ ფსიქოლოგიის სხვადასხვა მიმართულებების შესახებ კიდევ გვჭირდება უფრო, რომ გავიღრმავოთ ჩვენი ცოდნა. აქედან გამომდინარე, მე ძალიან მიხარია, რომ ფსიქოლოგიათა ლექციათა ციკლი დაიგეგმა და თქვენ არაერთ ფსიქოლოგიურ მიმდინარეობას მოусმინეთ. თუ შეიძლება გავაზიარებ მე ჩემს ეკრანს. ძალიან დიდი მადლობა, ელენე. მე დღეს წარმოგიდგენ სოციალურ ფსიქოლოგიის ლექციას. მე ვარ ელენე აბაიშვილი, სოციალური ფსიქოლოგი. როგორც ასე ვთქვა, ჩემ მიმართულებით მუშაობ სხვადასხვა კვლევის ჩატარების პროცესში, ასევე სკოლაში ვმუშაობდი ფსიქოლოგად სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან და ასევე HR-ის მიმართულებით, როგორც საჯარო კერძო სფეროში. ზოგადად ისმართ? მოგესალმებით. გამარჯობათ. როგორც მოგესალმებით, სოციალური ფსიქოლოგია არის ფსიქოლოგიის ერთ-ერთი მიმართულება და ზოგადად ძალიან ვრცელი მასალაა. აქედან გამომდინარე, მე შევეცადე, რომ დღეს წარმოადგინო სოციალური ფსიქოლოგიის ამბანი, ზოგადად წარმოადგინო, რომ შეგიქმნათ ამ მიმართულების შესახებ, თუ რას წარმოადგენს. და ვფიქრობ, რომ საინტერესო გამოდგა და შევეცდები, რომ რაც შეიძლება მოკლედ გადმოგცეთ ეს ინფორმაცია, რომ არც მოსაბეზრებელი იყოს და ასე ვთქვა, კარგად გაიგოთ სოციალური ფსიქოლოგიის მიმართულების შესახებ. დღევანდელი ჩვენი სალექციო გეგმა იქნება, ანუ განმარტება, რა არის სოციალური ფსიქოლოგია პროფესია, რა ევალება სოციალურ ფსიქოლოგს, სოციალური ფსიქოლოგიის ისტორიული საფუძვლები, სოციალური ფსიქოლოგიური თეორიები, მოტივაციური თეორია, დასწავლის თეორია, კოგნიტური თეორია, გადაწყვეტილების მიღების თეორია, მოლოდინი ღირებულების თეორია, სოციალური გაცვლის თეორია, სოციოკულტურული თეორიები, ევოლუციური სოციალური ფსიქოლოგია, სოციალური ფსიქოლოგიური თეორიები თანამედროვეობაში, დღეს როგორ ვიყენებთ, ასევე კვლევის მეთოდები სოციალურ ფსიქოლოგიაში, როგორ ვარჩევთ კვლევის მონაწილეებს, შემდეგ როგორი დიზაინს ვარჩევთ კვლევის ჩატარების დროს, მონაცემების ანალიზ და კვლევის ეთიკას. პირველ რიგში დავიწყოთ განმარტებით, თუ რა არის სოციალური ფსიქოლოგია. და სოლომონ აშმა სოციალური ფსიქოლოგია განმარტა შემდეგნაირად, რომ სოციალური ფსიქოლოგია შეისწავლის ადამიანის სოციალურ ბუნებას, მის სოციალურ აქტივობას და ასევე ადამიანის სოციალურ სიტუაციაში. ადამიანის სოციალურობა, რომ ჯერ კიდევ ანტიკური ადამიანის არსი რო სოციალურობაში მდგომარეობს, ჯერ კიდევ ეს ანტიკური ხანიდან მომდინარეობს და ამას გვიდასტურებს ის ფაქტი, რომ სწორედ არისტოტელე ადამიანი განსაზღვრა როგორც საზოგადოებრივი ცხოველი. მან ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ ის ვინც თავისი ბუნებით და არა რაღაც შემთხვევითი მდგომარეობის გამო ცხოვრობს, საზოგადოების მიღმა, ან ზნეობრივად არ არის ადამიანის დონემდე განვითარებული, ან ზე ადამიანი, ან ცხოველი. ანუ ის მიიჩნევდა, რომ ადამიანის არსი სწორედ სოციალურობაში მდგომარეობს. ჩვენ გვჭირდება ეს სოციალური ურთიერთობები, სოციალიზაცია და თუ ჩვენ ვთვლით, რომ ეს არ არის ჩვენთვის საჭირო, ან ადამიანის დონემდეც არ ვართ განვითარებულიო, ან ადამიანზე მაღლა ვართ ღმერთია და ან ზე ადამიანი, ზეა ადამიანად მიგვაჩინა თავი. ანუ ადამიანის არსი სოციალურობაში მდგომარეობს, მაგედან განსხვავდება ის ცხოველისაგანო. კარტრაიტის, ბერონის და ბირნის აზრით, სოციალური ფსიქოლოგია წარმოადგენს სოციალური მეცნიერებათა დარგს, რომელიც ცდილობს ახსნას, თუ საზოგადოება როგორ ახდენს გავლენას ინდივიდის კოგნიციაზე, ანუ შემეცნებასა და აზროვნებაზე, მოტივაციაზე, განვითარებასა და ქცევაზე. ასევე საზოგადოება როგორ განიცდის ინდივიდის ზეგავლენას, ანუ მათ თქოს, რომ ეს გავლენა არის უკუპროპორციული, როგორც საზოგადოება ახდენს ინდივიდზე გავლენას, ინდივიდის ქცევაზე, ფიქრებზე, აზროვნებაზე, დამოკიდებულებებზე და რწმენებზე, ასევე შეუძლია ინდივიდმა მოახდინოს გავლენა საზოგადოებაზე. მაიერსმა კი სოციალური ფსიქოლოგია განსაზღვრა, როგორც მეცნიერება, რომელიც შეისწავლის, თუ როგორ ფიქრობენ ადამიანები ერთმანეთზე, როგორ ახდენენ გავლენას ერთმანეთზე და როგორ ურთიერთობენ, როგორ შთაბეჭდება ექნებათ ერთმანეთზე.
საბოლოო ჯამში კი აღმოჩნდა, რომ სოციალური ფსიქოლოგია სწავლობს სოციალური გავლენების კანონზომიერებას და სოციალური ქცევის მიზეზებს. ის ცდილობს ახსნას ის ქცევები, თუ რატო ანხორციელებს ადამიანი, რა მოახდინა მასზე გავლენა, რატო შეგვეცვალა ჩვენ დამოკიდებულება, რატო აზროვნება და ზოგადად ადამიანები ერთმანეთზე როგორ ვახდენთ გავლენას. რა შეეხება პროფესიას სოციალური ფსიქოლოგი, რა ევალება მას, ხო? გავიგეთ ჩვენ ზოგადად, რა ინტერესებს, რა შეისწავლის სოციალური ფსიქოლოგია, რითი განსხვავდება ფსიქოლოგიის სხვა მიმდინარეობებიდან, მაგრამ მნიშვნელოვანია სოციალური ფსიქოლოგი რას აკეთებს. და სოციალური ფსიქოლოგი შეისწავლის საზოგადოებრივად მნიშვნელოვან სოციალურ პრობლემებს და ცდილობს წვლილი შეიტანოს მათ გადაწყვეტში. ასევე სოციალური ფსიქოლოგი მუშაობს აკადემიურ სფეროში, კითხულობს ლექციებს და ამავდროულად ატარებს გეგმავს და ატარებს კვლევებს. სოციალური ფსიქოლოგები ცდილობენ პასუხი გასცენ სოციალურ მნიშვნელოვან საკითხებს, ასევე თეორიული და ემპირიული კვლევის მონაცემებს იყენებენ იმისთვის, რომ სოციალური პრობლემები მოაგვარონ, ასე ვთქვათ, ინტერვენციები დაგეგმონ. და ამ დაგეგმის შემდეგ ხშირად თხოვენ სოციალურ ფსიქოლოგებს, რომ ასე ვთქვათ, შეაფასონ ეს სოციალური პროგრამა, რომელიც იყო ამ თუ იმ სოციალური პრობლემის მოსაგვარებლად დაგეგმილი. შეიძლება ეს ასე ვთქვათ, ინტერვენცია თვითონ ფსიქოლოგის მიერ იყოს დაგეგმილი, სოციალურ ფსიქოლოგის მიერ და მას მოუწიოს თავისი დაგეგმილი შეფასება, მაგრამ ასევე შეიძლება ეს სოციალური პროგრამა უკვე დაგეგმილი იყოს რაღაცა და შენ უბრალოდ მიგიწვიონ და გთხოვონ, რომ გთხოვთ შეაფასოთ, რომ როგორ მუშაობს, იმოქმედა თუ არა და ასე შემდეგ. უკეთესად რომ გავიგოთ და ახლობით როგორ პრობლემაზე ალაპარაკი, მე მოვიყვანე ერთ-ერთი სოციალური პრობლემის მაგალითი, რომელიც შემდეგში მდგომარეობს. მაგალითად, XX რაღაც საქველმოქმედო ორგანიზაციის წარმომადგენლები გეგმავენ კამპანიის დაგეგმასა და ჩატარებას, რათა მოიზიდონ საჭირო სახსრები აფრიკაში სიდსის წინააღმდეგ სამედიცინო და ფსიქოსოციალური პროგრამების განსახორციელებლად. ანუ ეს არის მათი გეგმა. ეს გეგმა საიდან წარმოიშვა, ხო? რა განსაზღვრავს ამას, რატომ შეიქმნა ამის საჭიროება? იქიდან გამომდინარე, რომ სიდსის გავრცელების მაჩვენებელი აფრიკაში არის ძალიან მაღალი, მოსახლეობის დიდი ნაწილი არის ღარიბი, დაბალი განათლების დონის გამო სიდსის თავიდან აცილების შესახებ მათ არ აქვთ, ასე რომ ვთქვათ, ინფორმაცია თუ როგორ უნდა აიცილონ თავიდან. მაღალია სიკვდილიანობის მაჩვენებელი როგორც დასრულებში, ასევე ბავშვებში, და ხდება დაავადებულების მარგინალიზაცია. ისინი ტოვებენ, მათ ტოვებენ ოჯახის წევრები და მეგობრები და ასე ვთქვათ, დისკრიმინაცია ხდება მათი მარგინალიზაცია. რა ევალება სოციალურ ფსიქოლოგს, როდესაც წააწყდება ასეთ პრობლემას და თხოვენ თუნდაც ორგანიზაციაში მომუშავე, რომ რაღაც უნდა დაგეგმოს, ხო, ეს სოციალური პრობლემა უნდა მოაგვაროს. პირაქში საჭიროა განსაზღვროთ, თუ რა არის პრობლემა და აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ეს სოციალური პრობლემა გადავჭრათ, პრობლემას წარმოადგენს ის, რომ ჩვენ არ გვაქვს ფულადი სახსრები. ანუ პირველი ჩვენი პრობლემა არის ფულადი სახსრების მოძიება. შემდეგ რატომ არის ეს პრობლემა? იმიტომ რომ აფრიკელ ხალხში არო შიცის მაღალი გავრცელების მაჩვენებელია, სიკვდილიანობა მაღალია და ეს უნდა მოვაგვაროთ. ვისთვის არის ეს პრობლემა? ეს არის აფრიკელი ხალხისთვის. რა შეიძლება იყოს შესაძლო მიზეზები, რომ ანუ ეს გამოასწოროთ? იმიტომ რომ იქ არის დაბალი განათლების დონე, არიციან როგორ უნდა ეცნონ, ასევე ღარიბი საზოგადოება ცხოვრობს. რომელი სამიზნე პოპულაციისთვის არის გამიზნული, ხო? როგორც დის დასრულებისთვის, ასევე ბავშვებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი кейსიდან როგორც ჩანს, სიკვდილიანობის მაჩვენებელი როგორც დასრულებში, ასევე ბავშვებში წარი და რა არის პრობლემის ძირითადი ასპექტები? ნუ პირველი არის ფულადი სახსრები, შემდეგ უკვე ფულადი სახსრების პრობლემას, როდესაც მოვაგვარებთ, ასე რომ ვთქვათ, უნდა ჩავიდეთ აფრიკაში, ხელი შეუწყოთ სამედიცინო ეს არის პროგრამების შემუშავებას, ასევე ფსიქოსოციალური პროგრამების შემუშავებას, რაც გულისხმობს მათ ცნობიერების ამაღლებას, მაგრამ პირველი რო ეს სახსრები მოვიძიოთ, ამისთვის ჩვენ გვჭირდება, ასე რომ ვთქვათ, მე როგორც ვახსენე დასაწყისში, ჩვენი გეგმის ერთ-ერთი არის, რომ ფსიქოსოციალური ფსიქოლოგის ევალება თეორიების შესწავლა და შემდეგ განვითარება და გამოყენება ინტერვენციის დაგეგმვის დროს და ჩვენ ანუ შეგვიძლია გამოვყენოთ გავლენის თეორიები, რომ ეს ფულადი სახსრები მოვიზიდოთ, ხო? მაგალითად
ძალიან ძნელია დავარწმუნოთ ევროპაში, ევროპის კონტინენტზე, ან თუნდაც ამერიკის კონტინენტზე მცხოვრები ადამიანი გაიღოს სახსრები და დაეხმაროს სხვა კონტინენტზე მცხოვრები ადამიანისთვის, იმიტომ რომ მისი დარწმუნება ძნელია. ამიტომ ჩვენ გვჭირდება დამარწმუნებელი კომუნიკაცია. შეგვიძლია ვაჩვენოთ ვიდეოები, თუ რა დღეში არის იქ ხალხი, შემდეგ თუ ცნობილი ადამიანი დაგვეხმარება და გაიღებს, ასე რომ ვთქვათ, ქველმოქმედებას, შეგვიძლია ის გამოვიყენოთ როგორც ჩვეულებრივი ადამიანებისთვის, რომ იბაძონ და შემდეგ მათაც გაიღონ სახსრები და მოკლედ სხვადასხვა თეორიის გამოყენებით ცდილობთ ამა თუ იმ პრობლემის მოგვარებას. შემდეგ, როდესაც დავიწყებთ ინტერვენციის დაგეგმას და რაც გვაქვს ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, სოციალური პროგრამის მოგვარებისთვის ინტერვენცია გაწერილი, შემდეგ უკვე ხდება ამის შეფასება, თუ იკლო თუ არა სიკვდილიანობის დონე, ის არის უფრო მეტად არიან თუ არა განათლებულები, თუ როგორ უნდა ეცილონ შიცი თავიდან და დაახლოებით, ანუ ასეთი სოციალური პრობლემებთან უწევს სოციალურ ფსიქოლოგს გამკლავება, ინტერვენციის დაგეგმა, შემდეგ შეფასება. უფრო მარტივი რომ ავიღოთ, თუნდაც აქტუალურია დღეს სასკოლო ბულინგი, ამასთან დაკავშირებითაც ხშირად უწევთ სოციალურ ფსიქოლოგებს ინტერვენციის დაგეგმა და შემდეგ შეფასება. ასევე ხშირად არის, რომ მიმართავენ მაგალითად სხვადასხვა სატელევიზიო ტელევიზიის წარმომადგენლები, რომ თუ მაგალითად პირობითად რო ავიღოთ, რომ საზოგადოებრივ არხს აქვს უფრო დაბალი რეიტინგი მაგალითად და სიტყვაზე რუსთავი ორს უფრო მაღალი, საზოგადოებრივი არხი მიმართავს სოციალურ ფსიქოლოგს, რომ აი რატომ აქვს და უნდა გამოგვეკიშენ, რომელი გადაცემები იწვევს ინტერესს, ასე რომ ვთქვათ, წამყვანის ბრალი არის სიბრალეა და უგეგმავს, ასე რომ ვთქვათ, ჩვენ პროგრამას, რომ მათი რეიტინგი გაიზარდოს. მე მგონი დაახლოებით მივხვდით ხო, რა ისი გაკეთება უწევს სოციალურ ფსიქოლოგს. რა შეეხება სოციალური ფსიქოლოგიის ისტორიას, თუ როგორ ჩაეყარა საფუძველი, ისიც როგორც, ანუ თქვენ ლექციები რო გქონდათ მანამდე, მე მგონი კოგნიტური ფსიქოლოგია გქონდათ, განვითარების ფსიქოლოგია და შემდეგ, თითქმის ძირითადად ეს ყველა ფსიქოლოგიური მიმართულება არის დაშენებული ამ სამ მთავარ ფსიქოლოგიურ თეორიაზე, რომელიც ადრეულ 1900-იან წლებში ფსიქოლოგების მიერ განვითარდა სამ მთავარ თეორეტიკული პერსპექტივა და თითოეულმა მათგანმა მნიშვნელოვანი კვალი დატოვა თანამედროვე სოციალურ ფსიქოლოგიაში, როგორც ფსიქოლოგიის სხვა დარგებში. ფსიქოანალიტიკური თეორია, ეს მე მგონი ყველა მიცით, როგორც ფსიქოლოგიას, ანუ ვინც გაიგებს, ზიგმუნდ ფროიდი ასეთვისა ყველასთვის ცნობილია. ზიგმუნდ ფროიდი არის სწორედ ფსიქოანალიტიკური თეორიის მამა და ზიგმუნდ ფროიდის აინტერესებდა, ზიგმუნდ ფროიდს ადამიანის დიდარი მენტალური ცხოვრების შესწავლით იყო გატაცებული და ფროიდის აზრით ქცევა მოტივირებულია ისეთი ძლიერი შინაგანი დრაივებითა და იმპულსებით, როგორიც არის სექსუალობა და აგრესია. ანუ ფსიქოანალიტიკური თეორიის ძირითადი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ რაღაც შინაგანი, ცნობიერი და არაცნობიერი ძალები გვიბიძგებს ამა თუ იმ ქცევის განხორციელებისკენ. რა შეეხება ბიჰევიორიზმს, ბიჰევიორიზმი როგორც ცით არის ქცევათმეცნიერება, რომელიც ფსიქოანალიტიკური თეორიისგან განსხვავებით, ანუ მიიჩნევდა, რომ ადამიანის ქცევა უნდა აიხსნას და გაიზომოს იმ რაც ჩვენთვის, ანუ შეგვიძლია რა გაზომვა, ანუ შინაგანი მოტივებით და ცნობიერი და ქვეცნობიერი ძალებით კი არა, ქცევაზე შეგვიძლია დაკვირვებად ქცევის გაზომვა, უნდა დავაკვირდეთ ქცევას. და ბიჰევიორიზმის დამაარსებელი, ასე ვთქვათ, მამა იყო ბოცონი, რომელმაც შემოიღო, ასე ვთქვათ, ქცევაზე, ანუ განმტკიცება, ასე რომ ვთქვათ, რომ ქცევის დასწავლა ხდება განმტკიცებით, დადებითი, ანუ პოზიტიური განმტკიცებით და ნეგატიური განმტკიცებით. თუ გვინდა მაგალითად, რომ ბავშვმა შეასრულოს ჩვენთვის სასურველი ქცევა პოზიტიური განმტკიცებით, ჩვენ ვანიჭებთ მას ამ ქცევის განხორციელების შემდეგ დადებით პოზიტიურ სტიმულს. ანუ მაგალითად, თუ 4 საათზე საშინაო დავალება შეასრულებს ბავშვი, ჩვენ მივცემთ უფლებას, რომ გაისერნოს გარეთ, ანუ მისთვის ასე
სტიმული მივანიჭეთ, ხოლო თუ ვერ შეასრულებს, ის არ დაჭდება კომპიუტერთან. ანუ არასაცემულო სტიმული, მისთვის საცემულო სტიმული მოვაშორეთ და აქედან გამომდინარე ვოტსონი მიიჩნევდა, რომ ამითი ხდებოდა ქცევის დასწავლა. ვოტსონი ასევე ამბობდა, რომ მე მომიყვანეთ რომ ნებისმიერი ბავშვიო და ის ამ თეორიის ასე რომ ვთქვათ გამტკიცება და შეს მიხედვითო გამოვიყვან იმ პროფესიისასო, რომელიც მე მინდაო. რა ჩახება გესტალტ ფსიქოლოგიას, ეს იყო ასე ვთქვათ მესამე მთავარი თეორეტიკული პერსპექტივა, რომელიც ვოლკფანგ კოლერის, კურტ კოპტას, კურტ ლევინის და სხვა ევროპელი ფსიქოლოგების მიერ არის შექმნილი, როდესაც ისინი გადავიდნენ საცხოვრებლად ამერიკის შეერთებულ შტატებში და გესტალტ ფსიქოლოგია მოიაზრებს, თუ როგორ აღიქვავენ და იგებენ ინდივიდები ობიექტებს, მოვლენებს და სხვა ადამიანებს. მათი აზრით, ადამიანების სიტუაციებსა და მოვლენებს აღიქვავენ არა როგორც ბევრი ცალკეული ელემენტისგან შემდგარი, არამედ როგორც დინამიკურ მთლიანობას. აი მაგალითად, თქვენ თუ გკითხავთ მე რომ გაიხსენეთ გუშინ თქვენი მეგობარი რომ ნახეთ როგორ გამოიყურებოდა, თქვენ არ დაიწყებთ მაგალითად გახსენებას, რომ პირობითად ნინოს როგორი თვალი ქონდა, როგორი ცხვირი ქონდა, მას წარმოედგენთ ერთ მთლიანობაში. და სწორედ ამას ამბობს გესტალტ ფსიქოლოგია, რომ ინდივიდი ობიექტებს და მოვლენებს აღიქვავენ როგორც დინამიკურ მთლიანობას და არა ცალ-ცალკე ელემენტებსო. ფართო სპექტრის პრობლემისადმი სოციალური ფსიქოლოგიური მიდგომა საფუძველს უდევს ეს რამდენიმე ძირითადი იდეა და ჩვენ ამ თეორიებს ასე ვთქვათ ვიყენებთ სოციალურ ფსიქოლოგიაში, ანუ ფსიქოანალიტიკურ თეორიის მოტივაცია და ემოციის ანალიზისთვის, ბიჰევიორიზმის თეორიას ვიყენებთ როგორც დასწავლო სოციალური ქცევის ანალიზისთვის სოციალურ ფსიქოლოგიაში და გესტალტ ფსიქოლოგიას კოგნიტური პროცესების ანალიზის დროს. ახლა გადავიდეთ უშუალოდ სოციალური ფსიქოლოგიური თეორიებზე და თქვენთვის უფრო გასაგები რომ იყოს, მე წაგიკითხავთ ჩვენ ერთ სიტუაციას, პირობით სიტუაციას და შემდეგ, როდესაც განვიხილავთ თითოეულ თეორიას, იმ თეორიის პერსპექტივიდან განვიხილოთ თუ სოციალური ფსიქოლოგი სხვადასხვა თეორიული პერსპექტივიდან როგორ გაუკეთებდა ანალიზ ამ ერთ შემთხვევას, ასე ვთქვათ, სოციალურ ქცევას. გთხოვთ წარმოიდგინეთ შემდეგი სიტუაცია. დილის 3 საათზე პოლიციის ოფიცერი ხედავს, რომ სასმელების მაღაზიიდან გამოდის კოლიდან გამოგდებული ლერი, რომელსაც ხელში ფულით სავსე ჩანთა უჭირავს. მაღაზია როგორც წესი ღამის განმავლობაში დაკეტილია. ოფიცერი ლერის ეძახის, რომ გაჩერდეს და ხელები მაღლა აწიოს. ლერი კი ტრიალდება, ჯიბიდან იღებს პისტოლეტს და ესვრის ოფიცერს, რის შედეგადაც ის ფეხში იჭრება. ლერის მოგვიანებით იჭერენ და აპატიმრებენ. გვაქვს ესეთი სიტუაცია. მოტივაციური თეორია. ეს მიდგომა აქცენტს აკეთებს ინდივიდის საკუთარ საჭიროებებსა და მოტივებზე. ანუ ყოველდღიური გამოცდილებები და სოციალური ფსიქოლოგიური კვლევები სავსეა მაგალითებით, როდესაც მოთხოვნილებები გავლენას ახდენენ ჩვენს აღქმებზე, ატიტუდებზე, დამოკიდებულებებსა და ქცევებზე. აი მაგალითად, თუ მე მინდა საკუთარი თვითშეფასებისა და თვითკმაყოფილების განცდის გაუმჯობესება, ასე ვთქვათ, ეს მოთხოვნილება მაქვს მე შინაგანად, შეიძლება სხვები დავადანაშაულოს ხოლო ჩემს წარუმატებლობაში. მაგალითად, მე თუ გამოცდა დავწერე ცუდად, იმას კი არ ვიტყვი, რომ მე არ ვისწავლე, ან ეს მე არ გამომივიდა. მე ვიტყვი, რომ ეს იმის ბრალია, რომ ისე რა ქვია, მე რაღაც თავი მტკიოდა, ხმაური იყო. მოკლედ, საერთო ჯამში რომ ვთქვა, ჩემს წარუმატებლობას მივაწერ სხვას, რადგანაც ამით არც ჩემი თვითშეფასება და არც ჩემი თვითკმაყოფილების განცდა არ ჩამოქვეითდება, ხო? იმიტომ რომ მე ეს წარუმატებლობა სხვას მივაწერე. ეს ჩემ ბრალი არ არის, სხვისი ბრალია. ხოლო წარმატებას კი მივაწერდი საკუთარ თავს, ანუ მე თუ კარგად დავწერე გამოცდა, იმას კი არ ვიტყოდი, რომ ვი გამიმართლა რომ ჩემთვის ნაცნობი საკითხები შემხვდა. არამედ მე ვიტყოდი იმას, რომ ისა რა ქვია, აუ რა მაგარი ვარ, ხედავთ, რა მაგრა დავწერე გამოცდა და აქედან გამომდინარე ჩემი თვითშეფასება და თვითკმაყოფილების განცდა გაუმჯობესდება, რაც ეს ქცევა გამოიწვია ჩემმა შინაგანმა მოტივმა. ანუ მოტივმა განმახორციელა ეს ქცევა. მაგრამ ასევე სოციალური ფსიქოლოგები აქ
აკეთებენ აქცენტს იმაზე, თუ როგორ შეიძლება წარმოიშვას მოთხოვნილებები და მოტივები სპეციფიკური სიტუაციებისა და სოციალური ურთიერთობების მიერ. აი მაგალითად, როდესაც კოლეჯში იწყებენ ხო სწავლას, გადადიან და ტოვებენ სახლს, მაგალითად სასწავლებლად მიდიან სვაგანში, შეიძლება ხშირად წარმოიშვას მარტოობის განცდა ახალგაზრდებში. საცხოვრებლის გეოგრაფიული ცვლილებები ხშირად იწვევს არსებული სოციალური კავშირების დარღვევას, ინტიმურობის განცდის მოთხოვნილება გვიჩნდება, რომ ვიღაცას ვეკუთვნოდეთ. აი მაგალითად, ხშირია, რომ საცხოვრებელს ადგეს, როცა ვიცით, მაგრამ მაგალითად მომიწია საცხოვრებელი ადგილის შეცვლა და ანუ გრძნობდი იმას, რომ მჭირდება და ეს სოციალური ურთიერთობები, ან მარტო ვიყავი, სოციალური კავშირები დამერყვა, ახლო ადამიანები არ იყვნენ ჩემთან და რაც მიკუთვნებლების განცდას ვერ გრძნობდი. ასევე შეიძლება თვითონ ამ სიტუაციამ შემიქმნას მე მოტივი ადამიანის გაცნობის, ხო, რაღაც რომ მოვიმოქმედო, რომ ეს ჩემი სოციალური კავშირი, ინტიმური მოთხოვნილება და ეს მარტოობის განცდა შევიმსუბუქო და რაღაცნაირად დავიკმაყოფილო. ანუ როგორც მივხვდით, მოტივაციური თეორიიდან გამომდინარე, შეიძლება შინაგანად იყოს რაღაც მოტივი შექმნილი, რაღაც მოთხოვნილება, რაღაც ქცევა გამოხორციელოთ და ასევე შეიძლება სოციალური სიტუაციიდან გამომდინარე. რა შეეხება ამ პერსპექტივის მიხედვით, ჩვენ თუ განვიხილავთ ლერის შემთხვევას, ლერის მოტივი, ანუ ამ თეორიიდან თუ განვიხილავთ, შეიძლება ყოფილიყო ფული შოვნის მოტივაცია ედო მის ქცევას საფუძვლად, საჭმლის ყიდვა სურდა ამ ფულით ან ნარკოტიკების შეძენა ან სხვა რამე, თუ მაღაზიის გაფრთხილება მას თანატოლთა ჯგუფში სტატუსის გასამყარებლად ჭირდებოდა და შეიძლება მის სამეგობროში ითვლებოდა, რომ ვინც მაღაზიას გაფრთხილდა, უფრო მაგარი ტიპი იყო. და გამომდინარე მის მოტივი, მისი ქცევა ზუსტად ეს მოტივიედო საფუძვლად. ასევე შეიძლება ლერის პოლიციის ოფიცრის შიშის გავლენის ქვეშ ესროლა, ამჟამად შეშინებოდა ამ ბრაზის. სოციალური ფსიქოლოგიური ანალიზი ძალიან ფართო შეიძლება გაიშალოს ლერის სოციალური გარემოს იმ ასპექტების გამოსავლენად, რომლებმაც მასში ძარცვის ან მინდა სროლის მოტივი განაპირობეს, და სოციალური ფსიქოლოგები ასევე მოისურვებდნენ შეესწავლა სხვა მამა ახალგაზრდა მამაკაცების მიერ განხორციელებული ძარცვის ქცევები, რათა დაემყარებინათ ანუ კავშირი ამ მოტივაციის ციასა და კრიმინალურ ქცევას შორის. შემდეგი თეორია არის დასწავლის თეორია. დასწავლის თეორიის მთავარი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ პიროვნების მიმდინარე ქცევები წარსული გამოცდილებით არის განპირობებული და ნებისმიერ მოცემულ სიტუაციაში პიროვნება დაისწავლის გარკვეულ ქცევას, რომლებიც შეიძლება დროთა განმავლობაში ჩვევებში გადაიზარდოს და იგივე სიტუაციის პირობებში ადამიანი მიდრეკილია, რომ მსგავსი მანერით იქცევდეს. აი მაგალითად, მე ჩემი შვილი ბავშვობიდანვე შევაჩვია, რომ გზაზე უნდა გადავიდეს, როდესაც ზებრა აინთება მწვანე, სადაც ახატია ადამიანი და წითელზე უნდა გაჩერდეს. ის, ნუ, ეს გამოცდილებასავით იქნება, ხო? ჯერ ხო იაზრებს ამას, შემდეგ უკვე რომ დაისწავლის ამ ქცევას, გაუაზრებლად მწვანეზე გადავა, წითელზე გაჩერდება. დასწავლა მიმდინარეობს სამი ზოგადი მექანიზმის მიხედვით. ეს პირველი ასოციაცია, იგივე კლასიკური გამპირობება. თქვენ ბიჰევიორიზმის ლექციას ვინც დაესწარით, ეს არის ზუსტად პავლოვის კლასიკური გამპირობებულობა. მე მაინც მოგიყვებით, ვინც არიყავით, ასე რომ ვთქვათ, ბიჰევიორიზმის ლექციაზე, რომ პავლოვი იყო რუსი ფიზიოლოგი, რომელმაც ჩაატარა ექსპერიმენტი, ასე ვთქვა, ძაღლთან მიმართებაში. ძაღლს აწვდი, როდესაც ძაღლთან მიქონდა საჭმელი, მას აწვდი და უპირობო გარეგან სტიმულს ზარს და შემდეგ უკვე რომ მიქონდა საჭმელი, აღარ მიქონდა და რეკავდა ზარს, ძაღლს ავტომატურად ნერწყვი გამოიყოფოდა. ანუ კლასიკურად მან ასოციაციით, ასე რომ ვთქვათ, დაიმახსო რა, დაისწავლა, რომ ზარის რეკვაზე მას მიეწოდებოდა საკვები და გამოიყოფოდა ნერწყვი. განმტკიცება რას შეეხება, ეს იყო ვოტსონის განმტკიცება, ან რასაც შეეხება ეს დადებითი და უარყოფითი სტიმულის მინიჭება, მოცილება, და რა შეეხება დაკვირვებით დასწავლას, ეს ერთად მოდელირებით დაკვირვებით დასწავლა არის ბანდურას მიერ შემოღებული, რომელიც ასევე ბიჰევიორისტი იყო და ის მიიჩნევს, რომ აი მაგალითად რომ მოვყვანოთ მარტივი, აი როდესაც დედა, დღეს აქტუალური თემა ზოგადად, რომ თინეიჯერებსო აღარ უყვართო კითხვაო, ძირითადად არიან სოციალურ ქსელში, კომპიუტერები, პლანშეტები, ერთობიან თამაშობენ და როგორ შევაყაროთ კითხვაო. თუ მაგალითად ზოგადად ეს აქვთ ბავშვებს ტენდენცია, რომ ძირითადად ვერ იგებენ ხოლმე მაგალითად რომ ვიყოთ, რომ სუპი რატო უნდა ჭამონ, იგივე ვერ იგებენ რატო უნდა წაიკითხონ. აქედან გამომდინარე, თუ გვინდა ჩვენ რომ ეს ჩვენ შულს დავასწავლოთ და მას შეუყვარდეს კითხვა ამ შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია რომ მას ეს მაგალითით ვაჩვენოთ.
ის დაკვირვებით ამას დაისწავლეს. როცა დაინახოს, რომ მშობელი კითხულობს ან მასთან ერთად ჭამსობს, მას კითხვა აღარ გაუჩნდება, ეს მე რატო უნდა ვქნა თუ შენ არ აკეთებ. ასევე არის ხშირად, რომ როდესაც მამა ან დედა იკრავს შნურუკებს, ბავშვი დაკვირვებით დაისწავლის ამას. მოკლედ დაკვირვებითი დასწავლა მამაში მდგომარეობს, რომ ვაკვირდებით და ვიმეორებთ მსგავს ქცევას. დასწავლის თეორიის პერსპექტივიდან, რომ განვიხილოთ ლერის მიერ პოლიციის ოფიცრის დაჭრის მაგალითი, პოლიციასთან წინა შეტაკებებში შეიძლება რომ წარსული გამოცდილება ლერის ჰქონდა, რომ ისინი იყვნენ, ანუ პოლიციას აღწერდა მის წარსულ გამოცდილებიდან, რომ ისინი იყვნენ უხეშები, ანტაგონისტები და ეჭვებით ავსა და ამიტომ განახორციელა ლერიმ დაჭრის ქცევა. შეიძლება ლერიმ ასევე წარსული გამოცდილებების შედეგად დაისწავლა, რომ ძალადობრივად უნდა ირეაგიროს იმ სიტუაციებში, რომელშიც ავტორიტეტისადმი კონფლიქტია, ხო, ასე რომ ვთქვათ, რომ პოლიცია შეიძლება მისთვის ავტორიტეტისადმი ავტორიტეტს წარმოადგენდა და მასთან კონფლიქტს განიპილავდა. და ასევე ჩვენ თუ ამას განვიხილავთ დაკვირვებითი დასწავლის მაგალითით, შეიძლება ლერის მამას ახასიათებდა ძალადობრივი მანერები და ლერი მისი მიბაძვის შედეგად დაისწავლა მსგავსი მოქცევა. მე ხშირად გამიგია ასეთი ფრაზა ახლობლებისგან, რომ აი მაგალითად ვიღაცაზე ამბობდნენ, რომ აი ინდივიდის დედა ან მამა იყო მოძალადე, ამ ინდივიდს ეს რა თქმა უნდა არ მოსწონდა, მაგრამ შემდეგ როდესაც შექმნა ოჯახი, მის მეორე ნახევარზე ისიც ძალადობდა და ძალიან უყვარდათ, რომ მას თუ არ მოწონდა, რატო გაძალადობდაო და ამაში არაფერი არ არის გასაკვირი, ზოგადად ბავშვი რასაც უყურებს, სწავლობს, მან ეგრეიც ის პრობლემის მოგვარება, რაც არ უნდა ის არ მოწონდეს, რადგანაც იმდენი წელი უყურა, რომ პრობლემა შემდეგნაირად გვარდება, ის ავტომატურად ეს დასწავლითი ისე, რომ ავტომატურად პრობლემას შეჩეხება თუ არა, იგივენაირად ცდილობს, რომ გადაჭრას. და აქედან გამომდინარეა, რომ ზუსტად მშობლებს ძალიან დიდი სიფრთხილე მართებთ, როდესაც უკვე შვილები ყავთ, როგორ მოიქცნენ, რა ისჩევებისა და ამავდროულად, იმიტომ რომ ამ ეს დასწავლა უკვე ქცევაში გადადის და აქედან გამომდინარეა ხოლმე, რომ იგივე პრობლემის წინაშე ან იგივე რაღაც სიტუაციის წინაშე იგივენაირად იქცევიან შვილები, როგორც მშობლები, ეს იმ ეტაპზე მოსწონ თუ არ მოსწონთ. საერთოდ ჯამში მინდა ვთქვა, რომ დასწავლის თეორია ზოგადად გულისხმობს და განსაკუთრებით აინტერესებს წარსული სიტუაციები და არა მიმდინარე დეტალები, თუ მსგავს სიტუაციაში ან მსგავსი პრობლემის დროს როგორ მოიქცა ეს ადამიანი და ცდილობს მაგითი ახსნას და გაამართლოს, ნუ გააანალიზოს, გაამართლოს, არა გააანალიზოს ინდივიდის ამ ეტაპის ქცევა, თუ ამ პროცესში როგორ მიიქცა. შემდეგი არის კოგნიტური თეორია. კოგნიტური მიდგომა ხაზს უსვამს იმას, რომ ადამიანის ქცევა დამოკიდებულია იმაზე, თუ ის როგორ აღიქვავს სიტუაციას. და კურტ ლევინის აზრით, ქცევაზე გავლენას ახდენს როგორც ინდივიდის პიროვნული მახასიათებლები, ასევე გენეტიკური დისპოზიციები და ასევე ის თუ როგორ აღიქვავს ზოგადად პიროვნებას სოციალურ გარემოს. კოგნიტური მიდგომის თავარი იდეა მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანები ავტომატურად აჯგუფებენ ობიექტებს, აი მაგალითად ჩვენ შევდით ბიბლიოთეკაში და თაროზე ვხედავთ განლაგებულ ციგნების მთლიანობას, იმას, ანუ თუ ეხა კონკრეტული ციგნი გვაინტერესებს, შეიძლება მივიდეთ და დავათვალიერეთ, მაგრამ ზოგადად ერთი შეხედვით რომ შევხედავთ, აღვიქვათ ერთ მთლიანობას ამ ციგნებს და არა რაღაც თითოეულს ცალ-ცალკე. ადამიანები ადვილად აღიქვავენ ისეთ ობიექტებს, რომლებიც ფიგურისა და ფონის პრინციპით არის განლაგებული. ჩვეულებრივ ფიგურა დაღიქმება ხოლმე ფერადი, მოძრავი, ხმაურიანი და განსაკუთრებით ახლოს მდებარე სტიმულები, ობიექტები, მაშინ როცა უფერული და წნა არაფრით გამორჩეული რჩება ფონად, ასე რომ ვთქვა, როგორც არ აქვს სტიმულის ფონად რჩება. და კოგნიტური მიდგომა აქცენტს აკეთებს მიმდინარე აღქმებზე და არა წარსულ გამოცდილებაზე, დასწავლის თეორიისგან განსხვავებით, და ასევე ხაზს უსვამს სიტუაციის ინდივიდის აღქმისა და ინტერპრეტაციის მნიშვნელობას და არა იმას, თუ რა არის რეალობა. ზოგადად ჩვენ ხშირად აღვნიშნავთ ფსიქოლოგები, რომ ადამიანები ვართ კოგნიტურად ცნწები. ეს იმას ნიშნავს, რომ ანუ ჩვენ ინდივიდუალურად არ ცდილობთ რაღაცების აღქმას, ანუ რეალურად რაც ხდება რა, ანუ შეიძლება რაღაც სიტუაციები ერთი და იგივეს მივაკუთვნოთ და ეს ჩვენი ბრალი არ არის, იმიტომ რომ ეს თვითონ ჩვენს ტვინს აქვს, ასე ვთქვათ, გადარჩენის ფუნქცია, რომ ჩვენ ყოველ ახალ სიტუაციაზე რომ დავიწყოთ ახალი ანალიზი, ამდენი არ შეუძლია ტვინს და აქედან გამომდინარე ვცდილობთ, რომ ერთნაირი რაღაც ქცევები, ერთნაირი მოქმედებები ერთმანეთს მივაწეროთ და ცალ-ცალკე
ინდივიდუალურად აღარ განვიხილოთ. ამიტომ ხანდახან კი არა და ხშირ შემთხვევაში რეალობას ვწდებით ჩვეულებრივ სიტუაციებში. რა შეეხება ლერის სიტუაცია, რომ გავაანალიზოთ კოგნიტური თეორიის მიხედვით, მნიშვნელოვანია ხაზი გაუშვათ იმას, თუ როგორ აღიქვამენ ფულის მოპარვის ქმედება ლერიმ და როდესაც პოლიციის ოფიცერმა მას დაუყურა, როგორ შეაფასა მან ეს მუქარა. ალბათ ლერიმ პოლიციელი აღიქვა პიროვნებად, რომლის საქმეცა ადამიანების დაპატიმრება და სამფრთხის შემცვლელ სასტიკ ადამიანად შეაფასა და საბოლოოდ სწორედ ლერისეული ანუ სიტუაციის შეფასება განაპირობა პოლიციის ოფიცერისთვის სროლა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ წარსული არ გვაინტერესებს, ფოკუსირებას ვაკეთებთ იმ მომენტში ლერიმ როგორ შეაფასა სიტუაცია და რამ განაპირობა მისი შემდეგნაირი ქცევა, რომ ასე რომ ვთქვათ ეს როლა დაჭრა პოლიციელი. რა შეეხება შემდეგ თეორიას, ეს არის გადაწყვეტილების მიღების თეორია, რომელიც ასე ვთქვათ სიტუაციას აფასებს გაწეულ თანახარჯებასა და სარგებლის და ლოგიკური მსჯელობაზე დაყრდნობით და იღებს საუკეთესო ალტერნატივის შესახებ გადაწყვეტილებას. ანუ ისინი ირჩევენ იმ ვარიანტს, რომელიც შეიძლება ნაკლები საფასურის გაღების ხარჯზე ყველაზე მეტი სარგებლის მომტანი იყოს მათთვის. გადაწყვეტილების მიღება გულისხმობს შესაძლო ალტერნატივების დადებითი ანუ სარგებლის და უარყოფითი ანუ საფასურის მხარეების აწონდაწონვას და შემდეგ საუკეთესო მათგანის განხორციელებას. ამ დადებითი ანუ უარყოფითი მხარეების სიძლიერე განსაზღვრავს საბოლოოდ გადაწყვეტილების ხასიათს. ლერის სიტუაცია რომ დავბრუნდეთ, წარმოიდგინეთ, რომ მას აქვს გაქცევის, იარაღის დაყრის, სროლის, ასე ვთქვათ, ალტერნატივები. მაგალითად, თუ გაიქცევა, შეიძლება ესროლონ და მნიშვნელოვან რისკზე წასვლას გულისხმობს, იმიტომ რომ ისე რა შეიძლება დაიჭრას. თუ იარაღს დაყრის, მას დაიჭერენ და მისთვის ეს არასასურველი შედეგია. ხოლო სროლის შემთხვევაში შეიძლება პოლიციას მოარტყას, დაჭრას და ფულთანერთად გაიქცეს, რაც მისთვის ყველაზე ასე ვთქვა სასარგებლოა და მაგიტომ განახორციელა ლერი მას ქცევა. რა შეეხება მოლოდინი ღირებულების, შემდეგი არის მოლოდინი ღირებულების თეორია. ეს თეორია საფასურისა და სარგებლის ცნებებს აფართოვებს და თითოეული ალტერნატივის ალბათობას, ანუ შეფასებით აკეთებს. ამ თეორიის მიხედვით, ანუ გადაწყვეტილებას ორი კომბინაციის შედეგად მიიღება, თითოეული შესაძლო შედეგის ან ალტერნატივის ღირებულება და ალბათობა მოსალოდნელი იმისა, რომ ამა თუ იმ გადაწყვეტილებას გარკვეული შედეგი მოყვება. ანუ აქ ემატება სარგებლის და საფასურის გარდა ალბათობა, ანუ ჩვენ ვაკეთებთ ქცევის რამდენად არის ალბათური, რომ ეს შედეგი მივიღოთ ამ ქცევის განხორციელების შემდეგ. თითოეული, ასე ვთქვათ, ლერი შეიძლება გაიქცეს, მაშინაც კი თუ ესვრიან და დაიღუპება, მაგრამ მისი შეფასებით ნაკლებია იმის ალბათობა, რომ პოლიციელი მას სიგნალში მოახვედრებს ტყვიას, ასე რომ ლერისათვის ტყვიის მოხვედრის ალბათობა დაბალია. და ციხეში წასვლა ისეთი უარყოფითი არაა, როგორც დაჭრა მისთვის, მაგრამ იარაღის დაყრა სწორედ თითქმის ციხეში წასვლას ნიშნავს, ასე რომ იარაღის დაყრის შემთხვევაში ციხეში წასვლის ალბათობა ძალიან მაღალია და მისთვის ყველაზე კარგი ვარიანტია, რომ პოლიციელი დაჭრას და გაიქცეს საბოლოო ჯამში, რა ვთქვა, და ანუ მაქიდან გამომდინარე განახორციელა მან ეს ქცევა. შემდეგი არის სოციალური გაცვლის თეორია, რომელიც გულისხმობს ადამიანებს შორის ინტერაქციას ანალიზებს ადამიანების მიერ ერთმანეთი ანუ გაცვლის საფასურსა და სარგებლის ტერმინებში. მაგალითად, მე თუ სოციალური გაცვლის თეორია გულისხმობს შემდეგ, რომ მე თუ მაგალითად ჩემ დაგეხმარები მათემატიკის მაგალითების ამოხსნაში, მე ველოდები იმას, რომ შენ დამეხმარები ესპანურის სწავლაში. სოციალური გაცვლის თეორია ინტერპერსონალურ ინტერაქციას ანალიზებს იმ საფასურის და სარგებლის ტერმინებში, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეს ადგილი გარკვეული გზის ურთიერთქმედებისას. მაგალითად, ლერისა და პოლიციელის ოფიცრის ურთიერთქმედება მტრული შეიძლება ყოფილიყო კონფლიქტური და ინტერესების არარსებობის გამო, რადგან ისინი ამ თეორიით ვერცერთის ქცევა ვერ გამხდებოდა, იმიტომ რომ ორივე სხვადასხვა სრული ჰქონდა და ეს თეორია ითვალისწინებს იმას, რომ მე გეხმარები ავ დგამ რაღაცნაბიჯს, იმიტომ რომ შემდეგ მე შენგან ველოდები იგივეს. და მათ ორივეს სხვადასხვა ინტერესი ჰქონდა, ლერის უნდოდა გაქცევა, პოლიციელს კი მისი დაჭერა.
რაც შეეხება სოციალურ კულტურულ თეორიებს, ეს არის ჩემთვის რა ვიცი საყვარელი თეორიები, იმიტომ რომ ბევრად საინტერესოა, ასე ვთქვათ, კროს კულტურულ კვლევებს მოიცავს, ანუ ადამიანი ეს ახდენს, ანუ ყურადღებას ამახვილებს იმაზე, თუ რა ზეგავლენას ახდენს ადამიანის სოციალური წარსული, წარმომავლობა მათ ფიქრებზე, განცდებსა და ქცევებზე. ანუ სოციოკულტურული თეორიები არის მიმართული კულტურულ განსხვავებებზე და სწორედ რობერტ ლევინის ცხოვრების მანძილზე მოქმედი კულტურული განსხვავების შესწავლით იყო დაინტერესებული, ანუ ამერიკელებს და ბრაზილებს, ანუ სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებს ადარებდა რაღაც სიტუაციებს, ამ ქცევას როგორ განახორციელებენ, როგორი ფიქრობენ და ასე შემდეგ. და მან ჩაატარა ექსპერიმენტი იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენი ხანი დაელოდებოდა მეგობარს სხვადასხვა ადგილ კულტურის წარმომადგენელი ინდივიდი და ამერიკელებს დაასახელეს დაახლოებით 19 წუთი დაგვიანება, რომ 19 წუთი თუ დაიგვანა მე დაველოდები მეგობარს, მაგრამ 19 წუთი თუ გადაათრიალებ, ეს უკვე დაგვიანებად ითვლება და მე აღარ დაველოდებიო. ბრაზილიელებს რო კითხეს, მათ თქოს 34 წუთიო, ორჯერ მეტი და აქედან გამომდინარე ნათლად ჩანს თუ რამხელა განსხვავება, თუნდაც დროის და პუნქტუალობის აღქმასთან დაკავშირებით სხვადასხვა კულტურის წარმომადგენლებს შორის. ედვარდ ჰოლი აღწერდა უმეტყველო კულტურული წესების დროის, როგორც ჩუმიანის გამოყენების შესახებ კვლევებს, ანუ მაგალითად, როდესაც ამერიკაში მშვიდობის კორპუსის მოსახლეებს კითხეს, თუ რა არ მოწონდათ და რა აღიზიანდათ, როდესაც სხვა ქვეყანაში მიდიოდნენ, ისინი აღნიშნავდნენ, რომ მათ ყველაზე მეტად უჭირდათ სხვა ქვეყნებში არსებული ცხოვრების შედარებით ნელ ტემპსა და არაპუნქტუალობასთან შეგუება, ვიდრე ცხოვრების სხვა სტანდარტებთან, მაგალითად განსხვავებულ საჭიროებთან. და ამას დაარქვეს, ასე ვთქვათ, ჩუმი ენის გამოყენებით რაღაც ეს უმეტყველო კულტურული წესები თუ როგორ განსხვავდებოდა. ზუსტად მსგავსი განსხვავებების გასაგებად ფსიქოლოგებმა აღიარეს კულტურის, ანუ გაზერბული რწმენების, ღირებულებების, ტრადიციებისა და კონკრეტული ჯგუფების ქცევითი პატერნების მნიშვნელობა და კულტურა ერთი თაობიდან მეორეს გადაეცემა სოციალიზაციის პროცესის მეშვეობით. კულტურის მთავარი შემადგენელი ნაწილია სოციალური ნორმები, წესები, მოლოდინები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ და იქცეოდნენ ჯგუფის წევრები, ხო? რაღაცა მოლოდინი გვაქვს, რომ ამ სიტუაციაში ჩვენ ქართველები ვიქცევით ესე, მაგრამ შეიძლება ფრანგები იქცეოდნენ სხვანაირად. და ეს შეიძლება იყოს თუნდაც აი დისტანცია, ხო, ამბობენ რომ ამერიკელებსო ბიო უფრო დიდ პატივს ცემენ პირად სივრცეს, პირად დისტანციას, ხოლო შეიძლება ქართველებს უფრო გუყვარზეთ, მასო ჩავეხუტებით, რაღაც ხელი ჩევეხებთ რაღაც. ზუსტად ეს კულტურული ნორმები განაპირობებს ჩვენ ქცევებსა და დამოკიდებულებებს და იმიტომ განსხვავდებით ერთმანეთისგან. ასე მნიშვნელოვანია სოციოკულტურული თეორიების დროს სოციალური როლის განსაზღვრა, რომ ჩვენ ყველა ხო საზოგადოებაში სხვადასხვა როლს ვატარებთ და ასევე კულტურა განსხვავდება, თუ როგორ უნდა მოიქცეთ, რა ნორმებში უნდა ჩავჩნდეთ და ის, რომ მაგალითად მასწავლებელი და სტუდენტის ქცევა განსხვავდება და ამას განაპირობებს ზუსტად სოციალური როლი. ასევე მნიშვნელოვანია სოციალური კულტურული თეორიებს, როდესაც შევეხებით, განვიხილოთ ის, თუ როგორია, ასე ვთქვათ, როგორ განსხვავდება ერთმანეთისგან ქვეყნები კოლექტივისტური კულტურის მატარებელია თუ ინდივიდუალისტური კულტურის მახასიათებელი. ის ქვეყნები, რომლებიც კოლექტივისტური კულტურის მატარებელია, ხალხი გამოირჩევა შემდეგი ქცევებით და აზროვნებით, რომ გადაწყვეტილების მიღება მარტო არ უყვარჩერება, ოჯახთან ერთად იფიქრონ, ასევე კოლექტიურად ფიქრობენ, რა გააკეთონ. ინდივიდუალისტური კულტურის წარმომადგენლები უფრო ინდივიდები არიან, კლებებს მარტო იღებენ, არ ჭირდებათ ეს ვიღაცის დათანხმება, რომ ხო ესე მოიქეცი, ესე არის სწორი და ასე შემდეგ. ასევე ანუ ამ კუთხით ჩაატარეს კვლევები და ამერიკაში ტარდებოდა და შეადარეს ერთმანეთს ამერიკელი და კორეელი სტუდენტები და აღმოჩნდა, რომ ამერიკელი სტუდენტები ხო უფრო ინდივიდუალისტები არიან და ყავას უკეთავდნენ რაღაც განსხვავებულს, ხო, ინდივიდუალურს, რომ ნაღები გაუკეთეთ რაღაცა უფრო მეტი შაქარით და ასე შემდეგ, სხვადასხვა გაფორმებებით. და კორეელები ძირითადად ერთი და იგივეს უკვეთავდნენ, რადგან ისინი უფრო კოლექტივისტები არიან და უყვართ, რომ სხვისი მსგავსი არიან, უფრო მიკუთვნებულებად და რაღაც ჯგუფის წევრებად გრძნობენ თავს, ვიდრე ამერიკელები. ამერიკელები უფრო გამორჩეული ინდივიდები არიან. მაგრამ ასევე ჩვენ თუ შევადარებთ, როგორც ვთქვით, ამერიკაში ბევრი
ეროვნების ადამიანი ცხოვრობს და მინდა აღნიშნო, რომ თვითონ ამერიკის ჩრდილოეთ კონტინენტზეც კი ჩრდილოეთ ნაწილში არიან უფრო ინდივიდუალისტური კულტურის მატარებლები, ხოლო სამხრეთ ნაწილში უფრო კოლექტივისტური კულტურის მატარებლები და ამ ფაქტს განაპირობებს ის, რომ სამხრეთ ნაწილში ბევრი ესპანელი, მექსიკელი და ლათინოამერიკელი ცხოვრობს, რომელთა კულტურის ნაწილი არის უფრო კოლექტივისტური კულტურა, ვიდრე ინდივიდუალისტური. რა შეეხება შემდეგ კი, ანუ სოციოკულტურული თეორიებიდან თუ განვიხილავთ ამ ლერის მაგალითს, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ანუ ლერი მიერ სასმების მაღაზიის გაძარცვისა და პოლიციასთვის როლის მაგალითი რომ გავიხსენოთ, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ლერი არის რომელიმე დაჯგუფების, ასე ვთქვათ, ბანდის წევრი, რომელსაც აი რაღაცა თავიანთი კულტურა, თავიანთი სოციალური ნორმები აქვს. და მაგენან თუ გავაანალიზებთ ამ პერსპექტივის მიხედვით, აღმოჩნდება, რომ ეს ჯგუფი ფულის მოპარვის ქცევის მიმართ შემწყნარებლობით გამოირჩევა და უფრო მაღალი სტატუსი სანჯებს ბანდის იმ წევრებს, რომლებიც იარაღს ატარებენ. ასევე ამ ბანდის წევრებს პოლიციალისადმი ძალადობრივი ქცევის გამოვლენის გაზიარებული ისტორია შეიძლება ჰქონდეს, რამაც განაპირობა ლერის მიერ პოლიციალისადმი სროლის ისეთი სწრაფი რეაქცია. ანუ მაგალითად, თუ ჩემს სამეგობროში მიღებულია ეს ქცევა, მარტივ ენაზე რომ ვთქვა, უფრო ადვილად გადავდგავ მეც ამ ნაბიჯს, ვიდრე სხვა შემთხვევაში, როცა ჩემი მეგობრები იგივეს არ გააკეთებდნენ. ასევე რწმენების, ტრადიციების, ნორმების და ბანდის კულტურის სხვა ასპექტების ანალიზი შეიძლება დაგოხმაროს ლერის ქცევის ახსნაში და ასევე ჩვენ არ უნდა გვერდი არ უნდა ავუაროთ და უნდა აღვნიშნოთ, რომ ანუ ეს მოქმედება ხდება ამერიკაში და ნაწილობრივ შეერთებული შტატების კულტურული გარემოს გამოვლინება, რომელშიც ცხოვრობს, რადგან როგორც ჩვენ მოგვეხსენება ამერიკის სხვა შტატში სხვა კანონი მოქმედებს და ძირითადად მე როგორც ვიცი, ყველა შტატში მიღებულია იარაღის ტარება, რაც რა თქმა უნდა ზრდილს დანაშაულის სტატისტიკურ რიცხვს. ანუ და აქედან გამომდინარე შეიძლება ესეც იყოს ლერის ქცევის ამხსნელი ერთ-ერთი გამოვლინება, ანუ ერთ-ერთი მიზეზი. რა შეეხება ევოლუციურ თეორიას, ევოლუციური სოციალური ფსიქოლოგია იყენებს ევოლუციისა და ბუნებრივი გადარჩევის პრინციპებს ადამიანის ქცევისა და სოციალური ცხოვრების გასაგებად და კულტურული მიდგომები ხას უსვამს ადამიანის ქცევის მრავალფეროვნებას, ხოლო ევოლუციური მიდგომა კი იმ გაზიარებულ ადამიანურ მახასიათებლებზე აკეთებს აქცენტს, რაც თაობიდან თაობას გადაეცემა. ხო, ჩვენ გვაქვს ბევრი რაღაც ისეთი ქცევა, დამოკიდებულება რწმენა, რაც ჩვენს წინაპრებს ჰქონდათ და ეს თაობიდან გადმოგვეცა და ამას ეწოდება ზუსტად ევოლუციური ფსიქოლოგია. ზუსტად ევოლუციური სოციალური ფსიქოლოგიის პერსპექტივიდან რო განვიხილოთ, ევოლუციური სოციალური ფსიქოლოგები აქცენტს გააკეთებენ ლერის მაგალითის შემთხვევაში იმაზე, რომ აგრესია მუქარაზე ჩვეული ადამიანური რეაქცია, რომელიც ათასობით წლის წინ ადაპტურ პატერნს წარმოადგენდა. ანუ რა თქმა უნდა, რო ჩემ წინაპარს რო ვიღაცა ემუქრებოდა და ის აგრესიას გამოხატავდა, აგრესიულ ქცევას, იმასო რატო არის გასაკვირი, რომ მეც მსგავსი ის გამოხატავ, იმიტომ რომ ეს მე გადმომეცა, ხო, თავიდან თავზე ვიღაცა დამემუქრება რაღაცას მოწოდ და მე აგრესიულად უნდა უპასუხო. ამ პერსპექტივით არის განხილული ეს ლერის მაგალითი. ასევე მათ ასევე შეიძლება აღნიშნონ ის, რომ სოფლიო მასშტაბით ნუ ეს ძალადობა უფრო მეტადაა გავრცელებული მამაკაცებში ვიდრე ქალებში, რადგანაც ნუ სტერეოტიპებიდან გამომდინარე მამაკაცები უფრო მოცა აი ნუ ძლიერები არიან და მათ ჩვენ ხო შეიძლება ქალებმა, რადგან სტერეოტიპულად სუსტი სქესის წარმომადგენლები ვართ, სიტყვერად მოვაგვაროთ რაიმე პრობლემა, რა კაცებმა აუცილებლად უნდა იჩხუბონ. და აქედან გამომდინარე ევოლუციური პერსპექტივიდან შეიძლება ვთქვათ, რომ რადგან ლერი იყო მამაკაცი, მან აგრესიულად უპასუხა მუქარაზე და უფრო აგრესიით გამოირჩევა. ასევე ევოლუციური ფსიქოლოგები იმასაც დაუმატებდნენ, რომ მიუხედავად მუქარაზე აგრესიით რეაგირების უნივერსალური ტენდენცია ისა პიროვნულ გამოცდილებასა და კულტურულ ღირებულებაზე მნიშვნელოვნად დამოკიდებულიო ლერის რეაქცია. ანუ ზოგჯერ ადამიანს სჭირდება უფრო ნაკლები, რომ მისი აგრესიული რეაქცია გამოავლინოს, ან ზოგჯერ შეიძლება უფრო რაღაც უფრო მეტად დავემუქროთ, მაგრამ მან აგრესიული რეაქცია არ განაპირობოს, რასაც მისი კულტურა განაპირობებსო.
რაც შეეხება შემდეგ თეორიას, ეს არის სოციალური ფსიქოლოგიური თეორიები, რომლებსაც თანამედროვეობაში ვიყენებთ. ანუ ჩვენ განვიხილეთ ის სამი თეორია, რომელიც ასე რომ ვთქვათ, მთავარია ყველა თითქმის ყველა ფსიქოლოგიური მიმართულებისა და სოციალურ ფსიქოლოგიაში მთავარი საკვანძო ადგილი უკავია, ეს არის ფსიქოანალიზი, ბიჰევიორიზმი და გეშტალტ ფსიქოლოგია. შემდეგ განვიხილეთ უშუალოდ სოციალური ფსიქოლოგიური თეორიები ლერის მაგალითზე. და ახლა მინდა მეაგეხსნათ ამ თეორიებს უკვე ჩვენ თანამედროვეობაში როგორ ვიყენებთ, ხო? სოციალური ფსიქოლოგები ხშირად აღმოაჩენენ ხოლმე, რომ მხოლოდ ერთ ამ თეორიას არ შეუძლია რომელიმე ისეთი ზოგადი რაღაც შესწავლა, მხოლოდ ერთი რომელიმე ზოგადი თეორიიდან ვერ შევისწავლით, მაგალითად სოციალური დასწორის თეორია არ არის საკმარისი მარტო რომ რაღაც ქცევა ავხსნათ, უფრო სასარგებლოა და მნიშვნელოვანია ხოლმე რომ სხვადასხვა თეორიული ტრადიციების ინტეგრირება გავაკეთოთ რაღაც ქცევის სასახსნელად, ასევე მხოლოდ ცალკეულ ქცევებზე, აზროვნებაზე ან ემოციაზე ფოკუსირების ნაცვლად ახალი თეორეტიკოსები, ანუ ახალი სოციალური ფსიქოლოგები ცდილობენ ქცევებზის, აზრებისა და განცდებს შორის ურთიერთმიმართების გაგებას და ასევე სოციალური ფსიქოლოგები ცდილობენ განავითარონ უკვე არსებული თეორიები, რომლებიც რაიმე შემოსაზღვრული სპექტრის ფარგლებში არსებული ფენომენის გაგებას ისახავს მიზნად, მაგალითად თანატოლების ზეწოლისადმი კონფორმულობა, სხვა პიროვნების ბაზე დადებითი შთაბეჭდების ფორმირება თუ როგორ ხდება და ამ თეორიებს ეწოდება შუარანგის თეორიები, რადგან ის სოციალური ქცევის სპეციფიკურ ასპექტზე აკეთებენ აქცენტს და ასე ვთქვათ, სოციალური ქცევის ყველა ასპექტი წარმოიცავს კონკრეტულად ერთი აინტერესებს, თუ მაგალითად თანატოლების ზეწოლისადმი კონფორმულობა როგორ უნდა ახსნათ. რაც შეეხება სოციალური კვლევის მეთოდებს, სოციალური ფსიქოლოგიის მომხიბვლელობა სხვა ფსიქოლოგიის მიმართულებისგან განსხვავებით, იმაში მდგომარეობს, რომ ის შეისწავლის ყოველდღიური ცხოვრების რელევანტურ საკითხებს. სოციალური ფსიქოლოგები სწავლობენ როგორც სიყვარულს და ალტრუიზმს, ასევე კონფლიქტს და ცრუწმენებს. სოციალური ფსიქოლოგების პირადი გამოცდილება ხშირად განაპირობებს კონკრეტული თემების შესწავლის ტენდენციას. ანუ და რაღაც ჰიპოთეზებს ვაყალიბებთ. აი მაგალითად პრეჯუდისების, ასე რომ ვთქვათ, ცრუწმენების შესახებ სოციალური ფსიქოლოგიური კვლევას ბიძგი მისცა შეერთებულ შტატებში მცხოვრებმა აფრიკელი ამერიკელების, ებრაელებისა და სხვა ეთნიკური უმცირესობების მიმართ არსებულმა დისკრიმინაციულმა პრაქტიკამ. ანუ ჯერ კიდევ როდის იყო, რომ კინოებშიც, ჰოლივუდის კინოებშიც კი შავკანიანი აფროამერიკელი თამაშობდა მოახლის როლს. ეს საიდან იყო წამოსული? იმიტომ რომ მართლა ხდებოდა მათი დისკრიმინაცია. ისინი რაღაც სრულწმენების ქვეშ იყვნენ და ზუსტად ამან ცხოვრებისეულმა რაღაც პირადმა გამოცდილებმა გააჩინა სოციალურ ფსიქოლოგში ის ინტერესი, რომ ეკვლია თუ ეს რატო ხდება და მათი ქცევების კვლევა მიმდინარეობდა. სოციალური ფსიქოლოგიური კვლევა ხშირად იწყება პირადი გამოცდილებებისა და სოციალურ ინტერესზე დაყრდნობით. ის სპეციფიურ მსჯელობას კი არ ემყარება მარტო რომ მე ის მაინტერესებს და უნდა ვიკვლიო, არამედ ჩვენ ვიყენებთ მეცნიერულ მეთოდოლოგიურ მიმდევრობებს. ასე რომ ვთქვათ, ეხლა მე მაინტერესებდა მაგალითად, როდესაც ბაკალავრს მომთავრებდი, თუ რამდენად უწყობდა ხელს დასწავლას მუსიკა, იმიტომ რომ არჩევნებული მქონდა, რომ როდესაც მე კურსას მომწვი ვიკეთებ კურსში და ვსწავლობ, უკეთესად ვიმახსოვრებ ვიდრე მუსიკის ფონის გარეშე. და ნუ ზუსტად ეს მეცნიერულად გამოვიკვლია, რამდენად იყო შესაძლებელი ვნახე სტატიები, თეორიები და ასე შემდეგ და ჩავატარე ექსპერიმენტი. ნუ რა თქმა უნდა, საბოლოოდ დამტკიცდა, რომ უკეთესად მაინც მუსიკის ფონის გარეშე ხდებოდა დასწავლა რაღაც ინფორმაციის, მაგრამ ამავდროულად მინდა აღვნიშნო, რომ იყო ესეთ შემთხვევები, ვინც მე მქონდა გამოყოფილი, ასე ვთქვათ, სამი: ერთი როკ მუსიკა, მეორე კლასიკური მუსიკა და მესამე მუსიკის გარეშე ნეიტრალური სიტყვები უნდა დაემახსოვრებინათ ჩემს დისპირებს და აღმოჩნდა, რომ მაინც მუსიკის ფონის გარეშე უკეთესად დაემახსოვრეს, მაგრამ იყო რამოდენიმე შემთხვევა, რომ როკის ფონზეც და კლასიკური მუსიკის ფონზეც მოხდა ამ ნეიტრალური სიტყვების დამახსოვრება. ასე რომ ეს წარმოადგენდა ჩემს პირად გამოცდილებასა და ინტერესს, მაგრამ რა თქმა უნდა, მე კვლევა ჩავატარე მეცნიერული მეთოდოლოგიის გამოყენებით. ესე რომ მე მაინტერესებს და მოდი ჩამეტარებინა, არანაირად ვალიდური და სანდო არ იქნებოდა ჩემი კვლევა, არანაირი ღირებულება არ იქნებოდა მას და არავისთვის არ იქნებოდა საინტერესო. აქედან გამომდინარე, სოციალური ფსიქოლოგია არის ემპირიული მეცნიერება და სოციალური ფსიქოლოგები იყენებენ სისტემურ მეთოდებს სოციალური ცხოვრების შესახებ ინფორმაციის შესაგროვებლად და თეორიების შესამოწმებლად. ზოგჯერ კვლევები სოციალური
ცნობრივი ცხოვრების შესახებ ჩვენ შეხედულებებს ამართლებს, ადასტურებს, ზოგჯერ კი არა. ანიც რა არის ზოგადად ადამიანებს გვაქვს ტენდენცია და გვიყვარს და მოგწონს, რომ რასაც ვაკეთებთ, ანუ ვამბობთ, ეგ იყოს სწორი, დადასტურებული და ისე რა ქვია, შესრულდეს აუცილებლად. მაგრამ კვლევის დროს შენთვის მთავარი უნდა იყოს, რომ შენი ჰიპოთეზა იქნება ეს თუ ასე რომ ვთქვა, ინტერესი მთავარია ჩაატარე და გაიგე ის ისია თუ არა. ეს არ ნიშნავს თუ არ დადასტურდა, რომ შენი კვლევა არ არის ვალიდური ან ფასეული პირიქით ვალიდურია, რადგან შენ მიიღე ზუსტი შედეგი, ხო? და აქედან გამომდინარე, ვამბობ ზუსტად, რომ ზოგჯერ უნდა დადასტურდეს, ზოგჯერ არა. მთავარია ჩვენ ვატარებ კვლევას ამ ჩვენ ჰიპოთეზას და შეხედულებებს ვამოწმებთ. შეკითხვა შეიძლება? დიახ, რა თქმა უნდა. გამარჯობა. მე თქვენს ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაში ლექციათა კურსს ყოველას ვესწრები და ჩემთვის საინტერესოა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, იმიტომ რომ სხვადასხვა ასაკის მოზარდებთან მაქვს ურთიერთობა, თინეიჯერებთან, სტუდენტებთან, ერთ ასეთ საკითხზე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. ნებისმიერ სოციუმში ქცევის წესებს აყალიბებენ თვითონ სოციუმის წევრები და იქ უმრავლესობისათვის რაც არის მისაღები, ის არის ასე ვთქვათ ნორმა. რაც გადის აი ამ დაუწერელი კანონიდან, ანუ რაც არის ნორმა მიღებული კონკრეტულ სოციუმში, ის აღიქმება ცოტა განსხვავებულად, გნებავთ პოზიტიურად, გნებავთ ნეგატიური მიმართულებით. აი, რასაც მე ვაკვირდები უკვე ათეული წლების განმავლობაში, ყველაზე ერთ-ერთი ქცევის თეორიებიდან გამომდინარე, ამიტომ გამიჩნდა ეს კითხვა, თქვენ როგორ აფასებთ ახლა ახალი, ასე ვთქვათ, თეორეტიკოსების და ახალი კვლევების და ახალი შეხედულებებიდან გამომდინარე, ყოველთვის მოტივაცია ქცევის არის სხვადასხვა. დიახ, მოტივი. დიახ. ნებისმიერი ორ ადამიანს ვერ წარმოიდგენთ ერთნაირი შინაგანი მოტივაცია ან გარეგანი რო ქონდეთ, შეიძლება ერთი მიზნისკენ მიდიოდნენ. სამაგეროთ არის ეს, ხშირად ვცდილობთ, რომ აი ეს პოზიტიური განმამტკიცოთ, რომ მიმბაძველობაც არის ახალგაზრდებისთვის გარკვეულწილად დამახასიათებელი, პოპკულტურა ერთ-ერთი გამოხატულება არის აი ამისი. და ჩვენ ვცდილობთ, რომ განმამტკიცოთ აი ეს კარგი და თუნდაც აღვნიშნოთ აი ეს კარგი რაღაცა, რომ გაუჩნდეს მიმბაძველები. ძალიან კარგად მუშაობს ეს მექანიზმი უმეტეს შემთხვევაში, თუმცა იშვიათი გამონაკლისები არსებობს და მე თქვენი შეხედულება მაინტერესებს, აი ამ შემთხვევაში რა არის მოტივაცია, რომ მოლოდინი გვაქვს, რომ აღვნიშნე, თქვათ, ვიღაცამ გააკეთა ძალიან მაგარი პროექტი, ძალიან კარგად წარმოადგინა და აღვნიშნეთ. აი როგორ კარგად არის კონსტრუირებული, კარგად მიაგნო ეს ყველაფერი, რა კარგი თქვათ ვიდეორგოლები ჩართო, რომელიც შეიძლება ჩვენ არ გვინახავს მანამდე, რომ ინტერესი გაუჩნდეს სხვას. უმეტესობას ეს ინტერესი უჩნდება, რომ მომდევნო რაღაც დავალება გააკეთოს კარგად. თუმცა იშვიათი გამონაკლისები არის, მაგრამ არის, როდესაც პირიქით, აი როდესაც თქვათ, რაღაც ადამიანი მოვიდა და აღნიშნეთ, რომ ძალიან კარგი პრეზენტაცია გააკეთა. მეორე დღესვე არ გულისხმობს სხვა დროს იგივე ადამიანს, რომ გამოდის ამ პრეზენტაციისთვის, თქვა თინეიჯერი, ეს სტუდენტი არ აქვს მნიშვნელობა. ვიღაცა მაინც მარტივად რო თქვა, იწყებს ხელის შეშლას, ან ხმაურით, ან გადაძახილით, ან რაღაცა ქცევით. და მოლოდინი არის, რომ პირიქით ძალიან ყურადღებით უნდა მოისმინოს. ან შედარებით უფრო ესეთი დაბალ ასაკში შესაძლებელია, მაგალითად, ან დაუზიანოს, ან დაუსვაროს ნაშრომი, ან ფლეშკი თუ მოიტანა და ვთქვათ, ფლეშკა დაუმალოს ვითომ ხუმრობით. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა მეორე ადამიანის გაღიზიანებას ის იწევს, იმიტომ რომ მას მოლოდინი აქვს, რომ და წარმომიდგინოს, და კიდევ ერთხელ თვით აღიარება მიიღოს ჩემგან, ხო, როგორც ხელმძღვანელისგან სიტყვაზე. თქვენ როგორ ახსნით, აი ამ იშვიათ გამონაკლისებში რატომ არის ასეთი ქცევა? არადა მოლოდინი მაქვს პირადად მე, რომ პირიქით აი უნდა გააქტიურდნე და სხვა დავალებას რომ მივცემ, კიდევ უფრო მონდომებულები უნდა იყონ, რომ მიბაძონ და კიდევ უკეთესად წარმომიდგინონ თვითონ, რომ მიიღონ ეს ასე ვთქვათ აღიარების ესეთი ულოფა, რომ კარგად გააკეთე და უ რა მაგარი ნაშრომია. თქვენ როგორ ახსნით ამას? მადლობა.
ანუ იცით როგორ არის, თქვენ რა თქმა უნდა სწორად აღნიშნეთ, რომ რაღაც ჯგუფი, კლასი თვითონ აყალიბებს ნორმებს და კონფორმულობა გვახასიათებს, ხო, მიმბაძველობა. მაგრამ ამ შემთხვევაში მე მესმის თქვენი დამოკიდებულება და თქვენ სწორად მიდიხართ, სწორად ხსნით ამ ყველაფერს, თქვენი ქმედებები სწორია, მაგრამ ყველას უნდა მივუდგეთ მაინც ინდივიდუალურად. შეიძლება ეს კლასიდან გამომდინარე არა, მაგრამ სახლში მშობლებს ხშირად ახასიათებ კლასელების ერთმანეთთან შედარება. რაც ეს ყველაზე საშინელებაა, კლასელების კი არა, შვილებიც არ უნდა შეადარო ერთმანეთს. კი, და აი ხშირად არის, რომ ბავშვს ხო ეს არ მოწონს. მე მაგალითად მქონდა, დავდიოდი. არავის არ მოწონს. არავის არ მოწონს და ბავშვი თვითონ ფორტეპიანოზე დავდიოდი, დიდად არ მიყვარდა, მაგრამ რო ჩემ უნარებს ვიყენებდი და ბებია ჩემი ყოველთვის მადარებდა ჩემს მეზობელს, რომ ის უფრო მეც მეცანებდა, იმიტომ რომ უფრო დიდი ძალის მოაჭირდებოდა. და ამის გამო იმის მაგვრად, რომ მე მისთვის მიმებაძა, შემძულდა ეს მიმართულება. ისე კი მშობლებთან უნდა ვიმუშაოთ მეტი. ან კი უნდა ვიჩქოთ. ამ აი მაგალითად, როდესაც შვილები ერთად არიან, თქვათ და სხვადასხვა ჯგუფებში ზიან და თქვათ ერთს უფრო უკეთესად გამოდის რაღაცა და მეორეს ცოტა ნაკლებად, ხშირად ურჩევთ ხოლმე, რომ არასოდეს არ შეადაროთ, რომ იმას კარგად გამოდის. იმიტომ რომ თვითონ იპოვოს წარმატებისკენ თავისი გზა და გადალახოს ის რაღაცები, თქვათ პირველმა რაც გააკეთა. კლასელების შედარება ხო ეს მთლად. ალბათ აქ უფრო მშობლებთან საუბარი არის ის, რომ თქვათ აი შენზე უკეთესია, აი ეს ყველაზე საშინელებაა, რაც შეიძლება, რომ სახში თქვათ მოისმინოს მოზარდმა, რომ ის შენზე უკეთესია, იმიტომ რომ აი ბევრი ესეთი მადლობები აქვს სიგემე, მაგალითად ახალისებ ხოლმე, რომ დიპლომებს ვაძლევ, სიგელებს ვაძლევ, სერტიფიკატებს ვაძლევ კონკრეტულ აქტივობაში. აი პროექტი გამიკეთა, ან რაღაცა კონფერენციაზე გამოვიდა ძალიან კარგი, თქვათ მოხსენებით, აი ახლა მქონდა დიდი კონფერენცია 16 მომხსენებელი და ყველას იყო ძალიან ორიგინალური თემა და აი 16 სერტიფიკატი გავეცი. და ეს მოწონთ, მათთვის არის мотиваცია. მაგრამ აი რატომ შენ არ მომიტანე დიპლომი და სერტიფიკატი და სიგელი, აქ თუ შობელმა ასე თქვა დაბლოკა ბავშვი შინაგანი აქტივობა, ამან შეიძლება ეს გამოიწვიოს მერე, რაც გამოდის აუდიტორიაში მისი ქცევა, თქვენ როგორ აფასებთ, აი ეს მაინტერესებს. დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ადამიანებს და მithumetes დღეს მე ბევრი მშობელისგან გამიგია ეგ, რომ მაინც აქვთ იმის ტენდენცია, რომ რაღაცას რო გაიგებენ, რომ სხვამ შეძლო და მის მაშუმა ვერა, თანაკლასს აი ეს ამას ვაწყდებით მე. კი, აი სამწუხარო, აი ძალიან სამწუხაროა, მაგრამ აი სამწუხაროდ ისე რომ ყველა მშობელს რა თქმა უნდა არ ეხება, მაგრამ არიან ჯერ კიდევ ისეთი მშობლები, რომლებიც არ ცდილობენ, რომ რაღაც ეს სიახლეები მიიღონ, თუნდაც აღზრდის პროცესში და სხვანაირად მიუდგნენ ბავშვს. აი ხო აქვთ ნასწავლი, რომ ხშირად მიიღება, ქალბატონო ელენე, ამისი მიიღება უჭირთ, რომ მაგალითად თვითონ ბავშვია უნიკალური და თქვათ ამ კონკრეტულ პროექტში თუ ვერ გამოიჩინა თავი, ან შეიძლება სულაც არ დააინტერესა ის თემა, რაზეც პროექტი იყო. დიახ, იცით რა არის, ზოგადად არ არის საჭირო, რომ რაღაცაში უფრო კარგია, მაგალითად სპორტშია კარგი, ხელოვნებაში და იქ მიდის მთელი მის. აი მშობლებს ცოტა უჭირთ ეს, რომ ყველაფერში ვერ შეიძლება იყოს ასეთი და მისი მიდრეკილება ეს არ და მისი ნიჭიერება იქით არის? ანუ იდეაში ვერც იქნება. იცით რა არის, ეს ჩვენ დროს იყო ტენდენცია, მეც მაგ თაობას მივეკუთვნები, რომ აბსოლუტურად ყველა თაობა კარგად, ყველა საგანი კარგად უნდა ისწავლო, ხო? მეც მქონდა ეს ის, რომ ყველა ერთნაირად, მაგრამ აი ესაც არის ქალბატონო ელენე, ამაზე მოთხოვნილება მშობლების მხრიდან, რომ აი ყველაფერი უნდა ისწავლო 10-იანზე. ნუ დაინგრა მსოფლიო აფეთქდა, თუ ყველაფერში არ არის 10-იანი და მეცინება ხოლმე. ნუ თქვენ მეთქი ყველაფერში ქონდათ 10-იანი? აი მე გეტყვით ერთ რაღაცას. ყველაფერი მიყვარდათ ერთნაირად არა? რა თქმა უნდა, არ მიყვარდა. მე ვიყავი ძალიან ტექნიკური. ვერ არ მიყვარდა ჰუმანიტარული საგნები და ჰუმანიტარულ საგნებს სწავლობდი ძალით, იმიტომ რომ კარგი ნიშნები მქონდა, თან მე ვიყავი პედაგოგის შვილი და წარმოგიდგენიათ კიდე ჩერთობაში როგორ ზეწოლას განვიცდიდი და ნუ სწავლობდი კარგად, მაგრამ რა თქმა უნდა, ნაკლები ძალის მქონდა და უკეთესად გამომდიოდა ტექნიკური საგნები, იმაში უფრო წვალობდი. და ეგ არის ზუსტად, რომ დღესაც მშობლები თხოვენ, რომ ყველაფერში იყოს კარგი, ზოგადად განაცხადა მეტი მუშაობა.
დიახ, ზოგადი განათლება უნდა კონდეს, მაგრამ ბავშვს ყველანაირად ყველაფერი ვერ შეძლებს, იმიტომ რომ ჩვენ ინდივიდები ვართ და განსხვავებული უნარები გვაქვს. და როგორ უჭერთ მშობლებს აი ამ კი, ძალიან უჭირდება, რომ ბავშვი უნიკალურია და ნუ დააძალებ ყველაფერში ათიანს და ნუ გადაატვირთავ სპორტის ყველა სახეობით და ნუ ივლის ერთად ფეხბურთზე, კალათბურთზე, ცურვაზე, იმიტომ რომ ცოდოა. აი ეს უჭირთ. კი, ნამდვილად უჭერთ, იმიტომ რომ ინფორმაციაც არ აქვს იმდენ და სიახლისადმი ღია არ არის, შეიძლება და რომ მივეხმაროთ, გარდა იმისა, რომ ნუ ეხლა მარტო ასე ვთქვათ, რჩევის სახით მიმიცია, ამას ვერ მოახლო შენ მოსაზრებას, რომ ბავშვს დაანებე თავისი თავი იპოვოს. და თვითონ ნახავს მე სად არის ნიჭიერი და იქნება რა გენიოსი იზრდება და ნუ ექნება ვთქვათ რაღაცაში რაღაცეები, ხო? და არ დააძალო, იმიტომ რომ მე ღიზიანდება თვითონაც, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, მაგრამ ესე ერთი იმით ვერ იმისავად ახლა ეს ძალიან ღრმა არის თვითონ რომ ადამიანს ეს რწმენა შეუცვალო. ზუსტად მაგას ემსახურება სოციალური ფსიქოლოგია ამ ჩვენი ინტერვენციებით, რომ მოვარგოთ ისეთ ინტერვენციას, რომ ადამიანის რწმენა შეცვალო, რაც დიდი ხანია უკვე ჩამოყალიბებული აქვს. ხო, ეს ისე მაგრაცის გონებაში მით უმეტეს ახლა თვითონაც ეს თაობა არის, აი უმეტესად 90-იანი ნების თაობა ის ხალხი, ვინც ჩემი მშობლები არიან, ჩემი ახსაზრდელების, რომლებსაც თვითონ პერიოდმა ბევრი რამე დააკლო, იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდა ბზანდებით, მაგრამ ცოტა ის ადამიანებმა ვიცით რა რთული პერიოდი გავიარეთ და შესაძლებელია ეს არის, რომ თვითონ რაც დააკლდათ შვილებს ქონდეთ ყველაფერი. ანუ ეგეც შეიძლება დაასახელოთ. მინდა აღნიშნო ის ფაქტი, რომ დღეს ახლა ყველაფერს მათ ვერ დავაბრალებთ, იმიტომ რომ გარემოც არის ისეთი, რომ ძირითადად მშობლები არიან, მუშაობენ, შვილს რამე არ დააკლდეს და ასე ვთქვათ, მაინც ასე თუ ისე ნაკლები დრო რჩება საკომუნიკაციო ურთიერთობისთვის შვილები. დიახ, აი რა თქმა უნდა, ყველა მშობელს უნდა რომ დიდი დრო დახარჯოს, ნაყოფიერად გამოიყოს, მაგრამ საყოველად ცხოვრიდან გამომდინარე მაგასაც ვერ ახერხებენ. ზოგიერთი ფოეჩია და აი ასე ფეისბუქით ვე კონტაქტებით რო ელემენტარულად ვესაუბროთ, როცა აინტერესებთ. ანუ ესეც ძალიან დიდი პრობლემაა, ანუ მარტო ეს პრობლემაა სერიოზული. მარტო ის არ არის, რომ სურვილი არ აქვთ, ესე ერთ ცალსახადაც ვერ ვიტყვით, მაგრამ აი ძალიან ინდივიდუალური შემთხვევებია. დიახ, აი ერთი რაღაცას ვერ ვიტყვით, რომ მარტო ამის იბრალია, იმიტომ რომ აი ყველა кейსი, რასაც ჩვენ ფსიქოლოგები ისედაც ვამბობთ, ნებისმიერ მიმართულების არის ინდივიდუალური. ნუ სოციალური ფსიქოლოგია შეესწავლის სოციალურ ქცევას, ასე ვთქვათ, უფრო ფართოდ, მაგრამ ზოგადად ეგეთი მიმართულებები, მითხოთ, ეგეთი ტენდენციები ბავშვთან მიმართებაში ძალიან ინდივიდუალურია. არა და ყველაზე კარგად შინაგანი мотиваცია მუშაობს, რამე აკეთოს და ასე ამუშავება არის ყველაზე მთავარი, რომ თვითონ გაუჩნდეს სურვილი რაღაცა აკეთოს კარგად. დიახ, მაგრამ იცით რა არის, რომ ამას მარტო თქვენ რაც არ უნდა გააკეთოთ, მარტო ვერ შეძლებთ, თუ არ ჩაერთო მშობელი. აი ეგ არის თვალისების როგორი ფორმებიც არ უნდა მოვიფიქრო, ასე ვთქვათ, აქტივობების როგორი მრავალფეროვნებაც არ უნდა მოვიფიქრო და განსხვავებული, რომ ყველასთვის იყოს და რაღაცა ესეთი ყველა რო რაღაც სეგმენტით, ნუ მაინც ეს მშობლის გააქტიურება გჭირდება. კი, აუცილებელია ეგ რო ჩართულიყოს. აი თუ ავიღებ ჩვენ იმ შემთხვევებსაც, აი ხო არის რომ ბავშვები დაყავთ ფსიქოლოგებთან, ბავშვთა ფსიქოლოგები, აი ზოგადად თერაპიის პრო წესშიც როგორც დიდთან არის აუცილებელი რომ მისი მეორე ნახევარი იქნება თუ ოჯახის წევრი ჩაერთოს, მარტო ფსიქოთერაპევტი ვერაფერს ვერ შრობა, იგივე მომენტია ბავშვთან მიმართებაში და თუნდაც ამ შინაგანი მოტივაციისთვის, რომ გაეზარდოს, რომ მარტო მასწავლებელი ვერაფერს ვერ იცავს, თუ მშობელიც არ ჩაერთო და ხელი არ შეუწყო, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი პირველი მას ფსიქოლოგიის ინსტიტუტი მაგალითად, რომ აი მშობლებისთვის იყოს რაღაცა თუნდაც ბროშურა, რომ უკეთესად ესმოდეთ საკუთარი შვილების, ან რაღაც ცოტა ისეთი, თქვა, აი გაიდლაინივით, რომ რაღაცა ელემენტარული რჩევები მაინც იყოს პატარა ესეთი ბუკლეტი. დიახ, ეგ აუცილებელია. და მე ვფიქრობ ძალიან კარგია. მე როგორც ვთქვი, მე როდესაც მშობლები ჩივიან, რა ჩემ შვილის არ მესმის და ვერ ვიგებ და ვერ უგებ, არ მელაპარაკება და აი თქვენთან როგორ ამბობს ამ საკითხებზე, ან თუ საუბრობს, იქით გვეკითხებიან ხოლმე და თუ არის რამე, ან თუ იგეგმება, რომ ჩვენ ურჩიოთ მშობლებს, რომ აი
ვთქვათ, არის სადღაც ასეთი, ვთქვათ, პატარა ბროშურები. ახლა მე ისე დროს დავიწყე პედაგოგობა, როდესაც აწყობილი ოქროს ხანა იყო მაგ მიმართულებით და წიგნები გამოდიოდა და ცალკე იკითხებოდა შობელთა პედაგოგიზაცია. იქ იყო ფსიქოლოგიის მომენტი, ანუ ფსიქოლოგიური საკითხებიც სულ ყველაფერი და ძალიან საინტერესო იყო და ძალიან ეხმარებოდა მშობლებს, მაგრამ სხვა ეპოქა, სხვა თაობა, სხვა მოცემულობა, სხვა რეალობა და სხვანაირად აღიქვამენ ყველაფერს და აი ეხლა თუ არ რაღაცა ამ დაგვარი, თუნდაც გზამკვლევის სახით. ანუ იცით რა არის, ესე ბროშურა და გაიდლაინი რო იყოს მთლიანად შექმნილი, როგორც მე ვიცი, ანუ ჩემთვის რამდენადაც არის ცნობილი, ესე არ არის, მაგრამ ხშირად წავაწყდი მე მაგალითად სხვადასხვა ფსიქოლოგიური ინსტიტუტის მიერ გამოცემულ ონლაინ ლექციებს მშობლებისთვის და ასევე მე ვიცი, რომ თვითონ ჩაჩავას სამშობიარო კლინიკაროა, მას აქვს აი ახალგაზრდა მშობლებისთვის სანაცვლოდ ზედებისთვის აქვს მშობლებისთვის ზედებისთვის და მამებისთვის ორივე ზედებისთვის ახალშობილებ თან დაკავშირებით და არა ფაქტ თინეიჯერებთან, ახლა 16-17 წლის მოზარდებთან, რომელსაც ძალიან დიდი ვოზის შე გაწყვეტინებს. ისმის ჩემი ხმა მაპატიო გაწყვეტინე. ქაოტონ არა ცოტარო თემას დაუბრუნდე და სხვებსაც დაუცმოთ კითხვის დასმის. ბატონო, საშუალება. კი ბატონო. მაინტერესებდა ეს კონკრეტული ვის გაქვთ შემდეგი შეკითხვა თუ განვაგრძოთ უშეთ და ბოლოსში დამისვათ ლექციის ბოლოს? ან თუ იმეს გაქვთ რომ კითხოთ? მოგესალმებით, თუ შეიძლება კითხვა დავშო, მე ვარ თეა მოუქვაძე. Yeah. ისმენ თქვენ საუბარს ქალბატონ ანასთან ერთად უსმენდი და მე ვარ 14 წლის ბიჭის მშობელი, რომელიც არის სპორტსმენი და მორაგბე, ასე ვთქვათ. ნაგრა. ой, რა წარმატებული ყოფილა, გილოცავთ. მადლობა. რაგბი ეს საკმაოდ სერიოზული სპორტია. კი ბატონო, რაგბი სერიოზული სპორტია, ტრავირებული სპორტია, მესმის და აქედან გამომდინარე მინდა კითხვა დავსვა. არასოდეს, ну, შეძლების დაგვარათ, ასე ვთქვათ, არ შემიდარებია ჩემი შვილი, არც მაქსიმუმი არ მომითხოვია ჩემი შვილისთვის, მაგრამ ვითხოვ ელემენტალურს მისი შესაძლებლობიდან გამომდინარე. არა ყველა საგანში, უბრალოდ იმ ძირითად საგნებში, რაც აუცილებელია ცხოვრებისთვის, ხომ? აი ცხოვრების მეგზური რო იყოს ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რასაც ის სკოლიდან აიღებს. და ძირითად ინფორმაციას იღებს სკოლიდან, ხო, რომ შემდეგ გამოადგეს ეს ცხოვრებაში, ხომ? აი კითხვა დამისვა, რაში მჭირდება მე გარკვეული საგნები, რომელიც მე არ მაინტერესებს. Yeah. სიტყვაზე უკაცრავად, მაგრამ აიღო ქიმია. მე არ მაინტერესებს ქიმია, ტექნიკური საგანია და აი რაში გამომადგება მე ქიმია, რომ აი ეს ვისწავლო, თუნდაც ელემენტალური. Yeah. მაგრამ რაობას უხედავთ ამწუხარო. აა ყველა ვარიანტში გამოადგება ყველა საგანი, რაც სასკოლო არის და აუხსენი, რომ ის ქიმიაც ელემენტალურ შენ ფიქრობ ახლა ამწუხში რო არ გამოგადგება, მაგრამ შეიძლება დადეს ეს ვარიანტი, რომ ქიმიაში რაც საგნებია, რაც ინფორმაცია არის, შეიძლება გამოგადგეს. არიცი ცხოვრებაში რა შეიძლება გამოგადგეს. როგორ ვაიძულო მე ჩემი შვილი, ან დავაინტერესო ჩემი შვილი ზოგადად და უფრო სწორედ მოუწყვიტო იმ რეალობას, რა ჩვენ შვილების უდიდესი პრობლემა ინტერნეტი და ინტერნეტში გამთარგულა ეს თამაშები. მე აგიხსნით ახლა რატო გეუბნებით ამას, რომ ვთქვათ, აი ეს ინფორმაცია, რაც აუცილებელია სკოლიდან, რომ აიღოს, ის აიღოს და არ ვაიძულო, ну ვერ აიძულებ ადამიანს ეს მესმისმე, თუ იმას არ აინტერესებს, ის ინფორმაცია ძალით მიაწოდო. თუმცა ხა ნაწილ სიტყვა-სიტყვით შეიძლება თქვა დააინტერესო. ეხლა მე რაში კიდე აი ეს ინტერნეტ გლობალიზაცია რა ჩვენი დიდი პრობლემა არის და მე ნამდვილად პრობლემა. მიუხედავთ იმისა, რომ ლუკა მორაგბი არის და ძალიან წარმატებული მოთამაშია, ძირითადი მაინც არის ინტერნეტი და ინტერნეტ თამაშები. მე როგორც პროფესიით განათლებით ექიმი, მე ვხედავ ვიზუალურად, ვთქვათ, ნუ მეც ყოფილი პარასპორტსმენი ვარ, პარა იმიტომ რომ ტრავირებული ვარ, ტრავირებული იმიტომ რომ 7 წლის წინ იყო ესეთი პრეცედენტი, რომ ნუ სკოლის ექსკურსიაზე გადმოვარდი და დავზიანდი.
აქ და გამომდინარე, როგორც ყოფილი ექიმი, როგორც ყოფილი პარამშვილდოსანი, პარასპორტსმენი, მე ვიცი ვიზუალურად რა შეიძლება ვთქვათ აკლდეს ფიზიკური ვარჯიში. ვთხოვე, ბევრჯერ მივუთითე და ვერ გავაკონე. ანუ რა შეა პრობლემა, როგორ მივაწვდოთ, როგორ მიუკაკუნოთ ჩვენ შვილებს, ისე რომ თქვა დავაინტერესოთ კი არა და გავაგებინოთ ის, რომ აუცილებელია მათთვის რაღაც გარკვეული ვარჯიშები. მოკლედ არ დამიჯერა და შეექნა ჯანმრთელობის პრობლემა, იქიდან გამომდინარე რომ მან სწრაფი ზარდა ანუ სწრაფად გაიზარდა სიმაღლეში და მან ანატომიურად უკვე ვერ მოასწრო სხეულის ჩამოყალიბება, რა გვი რთული თამაშია და ნუ მივიღეთ პატარა პრობლემა, ანუ ასე ვთქვათ, იმ განუვითარებელი, ანუ ზრდაში ვერ დაეწია კუთები და მან პატარა ტრავმა არ არის, მაგრამ ნუ აი რადიკულიტი არის რა, ესეთი, რომელიც განვითარებულია უშუალოდ იმ არასაკმარისი ვარჯიშებიდან. ანუ როგორ არის, იცით, რომ ჩამოგიყალიბოთ ხლა, მე აგეხსნათ რა შეა საქმე, რომ ლუკა რო სწრაფად გაიზარდა 14 წლის არის და მე 82-ა, ხო წარმოგიდგენია და როცა მაქსიმალურია მოქმედებს, როგორც ჩანს ქალბატონთე, მაპატენერით. კი ბატონო, მაგრამ აი როგორ მიუთითო ჩვენ შვილებს, რომ ის, რასაც დედები ეუბნებიან, ეს ვთქვათ ზედმეტი კი არ არის, ან ვთქვათ ბულინგი არ არის, ან დაძალება კი არ არის, მასთვის აუცილებელია და საჭიროა. მე მინდა პირველ რიგში აღვნიშნო ის ფაქტი, რომ თქვენი შვილი იყოფება გარდატეხის ასაკში, ხო? 14 წლის არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ამ პერიოდში მასთან ის არის ძალიან სენსიტიური. ხშირ შემთხვევაში ჰუბერტატის, ასე რომ ვთქვათ, გარდატეხის ასაკს ადარებენ მუცლადყოფნის პერიოდს. რამდენადაც სენსიტიურია და ვითარდება მუცლადყოფნის დროს ჩვილი, იგივეა ეს პერიოდი, იმიტომ რომ მასში როგორც გონებრივად, ასევე ფიზიოლოგიურად მიმდინარეობს, მე თვითონ ეს ექიმებს წანდებით და ფიზიოლოგიურად რა ცვლილებები მიმდინარეობს ჩემზე კარგად გეცოდინებათ. აი ძალიან ბევრი ცვლილება მიმდინარეობს, ხო? და აი თვითონ არიან ფსიქიკურად თავიანთ თავში დაკარგულები და თავიანთი თავის შეცნობაში. აქედან გამომდინარე, მაგ ასაკში ცდილობენ მითუმეტეს ბიჭები ჩვენი სოციალური გარემოდან გამომდინარე, რომ დაამტკიცონ, რომ ის იმათმა იციან რა უნდათ და მოუკიდებლები არიან, ძლიერები არიან, მითუმეტეს მშობლის ნათქვამს იმდენ ყურადღებას არ აქცევენ და არ ითვალისწინებენ. როგორც მეგობრების, მისი თანატოლების, იმიტომ რომ აი ფსიქიკურად გონიათ, რომ მშობელი არასწორს ეუბნება, ასწავლის რაღაცა და ეს არ უნდა მას რა ასოს, მაგრამ პირიქით იმაში, რომ მე ვიცი და მე ძლიერი ვარ, თავს აჩენს და აქედან გამომდინარე, ხა ჩემი მიმართულება განვითარების ფსიქოლოგია და მოზარდთა ფსიქოლოგია არ არის, მაგრამ რაც მე შემიძლია გირჩიოთ, არის ის, რომ შეეცადეთ ემეგობროთ და შეეც ძალიან რთულია მისი ასაკიდან გამომდინარე, შეეცადეთ ემეგობროთ და ეს რჩევა მისცეთ მეგობრული მხრივ და არა როგორც მშობელი დედის, რომ უკეთესად გაიგოს. მესმის მე თქვენი, რომ დღეს ახლა ისეთია, რომ ვერც აუგრძელებ კომპიუტერთან ყოფნას, იმიტომ რომ ყველაფერი უკვე თუ არ იცი კომპიუტერი და ასე რომ ვთქვათ, არ იყენებ ამ ტექნიკებს და არ იცი ტექნიკებთან მუშაობა და პროგრამებთან, გაგიჭირდება დღევანდელ ცხოვრებაში და მაგას იმიტომ რომ ერთ-ერთი პროფესია მაპატიეთ ელენე, გაწყვეტინებ, ერთ-ერთი პროფესია ჩემი ახლანდელი არის უშუალოდ კომპიუტერთან დაკავშირებული და კომპიუტერული ეს პროგრამების ცოდნა. ესეც მესმის, რომ აუცილებელია. მაგრამ დიახ, მე მეგობრები, მე მართლა ვემეგობრები, იმიტომ რომ 90-იანი ახალგაზრდა, ანუ მეც იმ ასაკში ვიყავი, რომ გაიძულებდნენ ყველაფერს და საუკეთესო უნდა ყოფილიყავი და ყველაფერი უნდა გცოდნო და ზედმიწევნით საუკეთესო 10-იანზე, ჩემ დროს 5-იანები იყო. მაგრამ მე ნამდვილად არ მჭირდება მისი საუკეთესოდ ყოფნა. ელემენტალურია, მნიშვნელოვანი, ელემენტალური, რომ მან საბაზისო ცოდნა მიიღოს. ეს არის მნიშვნელოვანი. დიახ, მასწავლებლებსაც ძალიან ხელს უწყობ, იმიტომ რომ თუ თქვათ რამე პრობლემა მაქვს მე, თქვათ ლუკასთან დამოკიდებულებაში, შეიძლება მასწავლებელს მივაწოდო ეს ინფორმაცია, როგორ რბილად, რომ თქვათ ჩვენ ვითანამშრომლოთ მასწავლებელთან.
და ერთობლივად მივიღოთ ელემენტალური შედეგი, მაქსიმუმი არა. მაქსიმუმს უკაცრავებთ, მაგრამ ძალიან ცუდი მოსწავლე ვიყავი, მაგრამ ინსტიტუტი დავამთავრე ხუთებზე. აი აქედან გამომდინარე, მე ჩემ ახალგაზრდობას ვიხსენებ, მე ჩემ მოსწავლეობას ვიხსენებ და ის თუ როგორ დავამთავრე, როგორ წარმატებული ვიყავი შემდეგ უკვე. Ну, წარმატებული ხო, ну, შესაბამისად წარმატებული. ე ამასაც ვითვალისწინებ, ჩემს მეხსიერებას ვიყენებ, რომ ვთქვათ ის რომ ვთქვათ როგორი ვიყავი და შეიძლება როგორი უნდა იყოს ლუკას, ხო? მაგრამ მას აქვს ცოდნა, მას უბრალოდ მას აქვს გონიერება და სამწუხაროდ გონიერებას იმდეს შესაბამისად არიყენებს. აქედან გამომდინარე, შობელს მართალია უნდა კონდეს ის ინფორმაცია, თუნდაც ბუკლეტის სახით, რომ როგორ იმოქმედოს. ну, кай гавиге ро окрос წესი არ არსებობს, მაგრამ შესაბამისად როგორ თუნდაც ინტერპრეტატულ ასაკში. დიახ, ჩვენ რაღაც გარკვეული პრობლემები გქონდა და მე მეგობრულად მოვაგვარე ეს. დიახ, იცით რა, ეს უკვე დიდი ბოთში რო გაწყვეტილეთ, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა დაიგეგმოს თვითონ განათლების სამინისტროს მიერ, რომ გარკვეულ პერიოდში როგორც მშობლებისთვის, ასევე ბავშვებისთვის ჩატარდეს ლექციები, თუნდაც და ინფორმაცია მიეწოდონ, რაც საზღვარგარეთ აპრობირებული მეთოდია და თუნდაც გარდატეხის ასაკი, როდესაც ეწყებათ მშობლებთან ერთად, ბიჭებს ცალკე, გოგოებს ცალკე უტარებენ, რა საერთოდ ლექციას და ინფორმაციას აცვლიან და ჩვენთან ეს დიდ პრობლემას წარმოადგენს. და მე ერთი რაც შემიძლია მეტაბზან ძალიან ინდივიდუალური кейსები, ასე რომ ვთქვათ, ერთი შეხედვით რო თქვენ მიხსნით გასაგებია, მაგრამ ანუ თვითონ სკოლაშიც რო არიან ფსიქოლოგები, რეალურად დღეს მათ თქვენ უნდა გქონდეთ კომუნიკაცია მათთან, მათ მარტო არევალებად, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან მუშაობა. ასევე მათ უნდა იმუშაონ თითოეულ ინდივიდუალურად თითოეულ მოსწავლესთან. რაც რეალურად მე ზუსტად არ ვიცი, მე როცა ვიყავი სკოლაში, მაშინ არ ხდებოდა და დღეს შეიძლება ხდება, არ მინდა ვთქვა რომ არ ხდება თქო. და აქედან გამომდინარე, აი ძალიან ინდივიდუალურად უნდა განიხილონ ეს ყველაფერი. ერთი არის ხა, მე რაც შემიძლია გითხრათ, ის არის რომ ბავშვ თავიდანვე, მე არ მომბობ რომ თქვენ არაკეთებთ, შეიძლება აკეთებთ კიდეც. ბავშვ თავიდანვე უნდა ასწავლოთ ის, რომ ეს განათლებას რასაც იღებს, ან ნიშანს იღებს, ამას აკეთებს თავისი თავისთვის. და არა თქვენთვის, არა გარემოსთვის, არა მასწავლებლისთვის და მე მაინც ფიქრობ, რომ სკოლის ფსიქოლოგს რომ მიმართოთ ან რაღაცა და მით უმეტეს მაქს ფეროში მინც მუშაობს, ასე ვთქვათ, მოზარდებთ, შეიძლება უფრო დაგეხმაროთ. იმიტომ რომ ეხლა ეს ერთი მოყოლით მე რო რჩევა მოგცეთ, ეგ ინდივიდუალური შემთხვევებია და შეიძლება ეფექტური არც იყოს. მე გეუბნებით ზოგადად, რაც არის ამ შემთხვევაში, როგორც იქცევიან. გასაგებია, მაგრამ სკოლასაც უჭირს ფსიქოლოგები, ძალიან საჭიროა ეს. კი, რა თქმა უნდა უჭირს, იმიტომ რომ არის სხვადასხვა მიზეზი, რაც მართლა სჭირდება ამ ხრივ განათლების სამინისტრო რო წინ წაეწიოს და რაღაცნაირად განვითარდეს. ეთანხმებით მაგაში. თუმცა დიდი მადლობა, დიდი მადლობა ამ ლექციებისთვის და თუ თქვათ უფრო ფართო სპექტრი იქნება, აუცილებელი იქნება, რომ ნუ ყველა ასაკი ჩაერთოს, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი დისკუსია იქნება, ალბათ უფრო ჭეშმარიტი იქნება მერე უკვე შედეგი. რა თქმა უნდა, დიახ, აუცილებელია. დიდი მადლობა კითხვის გასმისთვის. ქალბატონო თამარ გისმენ. საღამომშვიდობისა, ძალიან სასიამოვნო და საინტერესო ლექცია იყო ელენე გეთაყვა, მადლობა ამისთვის. მივესალმები აუდიტორიას და აი ასეთი აზრი მინდა დავაფიქსირო. ახლა გისმენდით, აი ქალბატონ ნანასაც უსმენდი, ქალბატონ თეასაც თქვენს გეთაყვა. მე არ ვიცი, ცოტა გვიან შემოგიერთდით, ტექნიკური ხარბეზი მქონდა და არ ვიცი ახლა რასაც ვიტყვი, ის ყველაფერი ითქვა თუ არა, მაგრამ თუ საშუალებას მოგცემთ, რამდენიმე სიტყვით დავაფიქსირებ ჩემ აზრს. დიახ, გისმენ. თავი რომ არ შეგაწყინოთ ახლა, ხომ იცით, მე თვითონ პედაგოგიც ვარ და მშობელიც და წარმოიდგინეთ, აი თქვენ შეხეთ იქ საუბარი არის არამხოლოდ ასაკობრივ თავისებურებებზე და ადამიანების ურთიერთობაზე, იქ როგორც მშობელთან, როგორც პედაგოგთან, ასევე მოსწავლესთანაც, მაგრამ აი ახლა მე საბჭოთა პერიოდის პედაგოგი ვარ, ახლა რომ გიყურებთ, მე არ ვიცი ვინ რამდენი ასაკის ბრძანდებით, მე მაგალითად არასოდეს მალავ ასაკს და ძალიან გთხოვთ ახლა ამაზე ქალბატონები ნუ გამომეკიდებით.
მე 57 წლის ქალბატონი ვარ, რამდენიმე თავრობა გამოვიცვალე და ძალიან ისეთი ძველი პერიოდის, მაგრამ აი იცით შედარებას რომ ვაკეთებ ხალხო, აი იცით რატომღაც მგონია რომ ეხლანდელი პედაგოგები, მე მგონი ისე დაფასებულები არ არიან, ოღონდ ძალიან გთხოვთ მატერიალურ მხარეს, ნუ ვიგულისხმებ. აი რატომღაც უფრო მგონია რომ ბავშვთა უფლებების დაცვას უფრო მეტი ყურადღება ექცევა და სულ ამაზია პროპაგანდა, ვიდრე დაუშვათ პედაგოგის. აი რატომ შეიძლება იყოს პედაგოგი ყოველთვის დამნაშავე? აი რატომ შეიძლება იყოს? ეხლა კი ბატონო, როდესაც სწავლის პროცესში ვცდილობთ, ეხლა უამრავი ტრენინგია ამაზე, რომ აი არ უნდა ბავშვს როგორ უნდა მოვექცეთ, რა უნდა გავაკეთოთ, ეხლა აქ საუბრით ასე ვთქვათ, ხელს არ შეგიშლით და აღარ გავიმეორებ და თავს არ მოგაწყენთ, მაგრამ აი ისიც ხომ ძალიან საშინელი მოსასმენია, რომ აი ყოველთვის როგორ შეიძლება იყოს პედაგოგი დამნაშავე. ეხლა მე მომიტევეთ მსგავსი რამ არ გამომიცდია, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რატომ აი მე თვითონაც მშობელი ვარ და აი ყველა მშობელმა ხომ იცის თავისი შვილის შესაძლებლობების ზღვარი სადგადის. აი ძალიან უხერხულია, ზოგჯერ ისეთ რაღაცას კადრულობენ მშობლები, რომ აი ფიქრობ რომ ეს ალბათ მათი აღზრდის, მათი უვიცობის ბრალია, შეურაცხყოფას არავის არ ვაყენე. პირველ რიგში ჩემ თავს მივაყენებ, რომ მე თვითონ მშობელი ვარ, ძალიან ვთქვით, არავის მისამართით არ ვლაპარაკობ, ზოგადად ვამბობ. მაგრამ აი არის ისეთი მომენტები, რომ შესაძაც პედაგოგებსაც არ აქვთ. აი მე მაგალითად ყოველთვის ვდილობ, რომ თუ კი რაიმე სიახლეა, მეც დავნერგო მეთოდოლოგიაში, რომ აი ის ძველი პედაგოგი არ ვეგონო, რომ აი ჩვენ რომ ვინმეს დაუყვირებდით და მე ხო არავინ დამიყენებია კუთხეში, მაგრამ იყო ხომ ასეთი მომენტებიც, რომ ვიღაცას კუთხეში აყენებდნენ, ვიღაცას ფეხზე და აყენებდნენ, ვიღაცას რაღაც დაში სხვადასხვა ფორმები იყო, მით უმეტეს ჩემ თაობაში, ხო? მაგრამ აი ეხლა ეს მიუღებელია, ხო? აი თუ გინდათ ის, რომ აი ბავშვის შექების მომენტი, ეხლა მაგალითად არ შეიძლება ყოველსთან ერთად თქვა, რომ აი დაუშვათ მეორე ბავშვი რო არ დაითქონოს, მაგრამ ის რომ შეჯიბრებითების მომენტი იყოს, ის რომ იმიტომ კი არ ვუთხრათ და შევაქოთ ის ბავშვი, რომ აი დაუშვათ სხვა ითქუნება, რატომ იმ ბავშვსაც ხომ რაღაც გარკვეული სტიმული უნდა ჰქონდეს, ხალხო? ასე ყველაფრის იგნორირება ეხლა ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. აი ძალიან ხშირად ეხლა იქ ტრენინგებია, იქ ძალიან ბევრი რეფორმაში ძალიან ბევრი ისეთი რაღაცებია, რომ ძველის გადამღერება და უბრალოდ მაპატიეთ და ახლებური ამ ევროპული ტერმინოლოგიით არის შევსებული და გოგონია, რომ რაღაც სიახლე მივიღეთ, ეს ძალიან ცუდია და ძალიან ხშირ შემთხვევაში პედაგოგები ისეთ მძიმე სიტუაციაში ვართ, აღარ ვიცით კრედიტებზე ვიფიქროთ, ბავშვთან ურთიერთობაზე, მშობლებთან ურთიერთობაზე, კატეგორიის შენარჩუნებაზე და ასე შემდეგ. ეს ძალიან ძიმეა ჩვენთვის და რა ვიცი, აი მე თუ მკითხავთ, აი მაინც რაღაცით უკმარისობის გრძნობა მაქვს, რომ აი თითქოს მაინც დაუფასებლები ვართ, აი თითქოს მაინც ის არც მორალურად, არც მატერიალურად. აი ძალიან ვთქვით, მე კერძო სკოლის პედაგოგი ვარ და ასოციალური მაქვს ხელფასი, აი სამარცხვინოა, მაგრამ რა ვქნა, ჩემი მატერიალური ძალიან არ მაწონს, სიმბოლური სამსახურიც არ გამოდის, მაგრამ მე ყველაფერს ვაკეთებს იმისთვის, რომ ჩემ მოსწავლეს ყველაფერი ქონდეს, მაგრამ მაპატიეთ და არც ადმინისტრაციიდან, არც მშობლისგან, არც იმისგან, აი ელემენტარულად, რომ აი ისი შულის გულისთვის ვიქცე ან მე და ან ჩემნაირები, აი ელემენტარულ მადლობაზეც კი ლაპარაკი ზედმეტია და აი ეს სოციალური ფსიქოლოგია, რომ აი თქვენ ბძანებდით ელენე მაპატიე გამიგრძელდა, რომ აი რაღაც ვასწავლოთ, რაღაც ჩავატაროთ, როგორ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მეც გავიარე 14 წელი და თუ ჩვენ დროს არისო ეს გარდატე, ხა ჩვენ დროს არისო ეს ძალიან რო გავაბაკიბუქეთ ეხლა, რომ აი იცით რა, თურმე ბავში გარდატეხიც არ, ჩვენ არ გავიარეთ ეს, თუ გადავახტეთ და მერე მივედით შემდეგ ასაკამდე, მაგრამ აი ეხლა ყველანა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რატომღაც უფრო ბავშვისკენ გადავერთოთ, აი ეს ფუფუნება რო აქვს ბავშვს ბჭყალებში, აი
იმიტომაც არის, რომ მე ამას არ ვისწავლი. აი, ქალბატონ თეას დავეთანხმები, აი, ჩემი შვილის მაგალითიდანაც. ჩემთანაც იგივე პრობლემა. ეს მე არ მჭირდება. რატო? ჩვენ არ ვწავლობდით, ზოგადი განათლება არ უნდა მიგვეღო. ყველა საგანი, აი, თუნდაც ახლა არ გამოვეკიდები ქიმია, საყოფაცხოვრებო ქიმია, აუცილებელია, ყველას გჭირდება. აგერ მე თვითონ ისტორიკოსი ვარ. ზოგადი განათლება ელემენტარულად ისტორიაში, მათემატიკაში, ელემენტარულად ნებისმიერ სხვა საგანში ხალხო პატივსემ ყოველ საგანს. არ უნდა ჰქონდეს მოსწავლეს. აი, რატო უნდა იყოს ეს დიფერენციალური? მეს მინდა, მეს არ მინდა და არჩევითი არ მესმის. ხო შეიძლება ეს გააკეთდეს უმაღლეს საფეხურზე, სადაც როდესაც გადაწყვეტს რომ უმაღლესში უნდა ჩააბაროს, ის გააკეთ, იქ გააკეთოს ეს. ძალიან დიდი ბოდიში უამრავი პრობლემაა და მაპატიეთ თავი შეგაწყინეთ და შეიძლება ახალი არ ვთქვი და ყველა მეთანხმება და ან შეიძლება არ მეთანხმება, მაგრამ აი ძალიან ემოციურად დავიდი. ალბათო თამარ, თქვენ ყველა პედაგოგი სათქმელი თქვით და ძალიან კარგად, იმიტომ რომ მე სკოლაშიც ვარ და საჯარო სკოლაშიც და თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ ხო უბრალოდ იცით რა არის. ბავშვმა თავისუფლებები უნდა იცოდნენ. მე თაობის მე და თქვენ თაობის ვართ, ამიტომ ვთქვი რომ თაობები გაიზარდა ჩემ თვალწინ. ჩვენ ბავშვებს უნდა ვასწავლოთ აუცილებლად უფლებები, მაგრამ იცით რა რაშია პრობლემა? უფლებებს ვასწავლით, მაგრამ მოვალეობებიც უნდა იცოდე. ხო მე თანხმებით ქალბატონო. ვასწავლიდნენ მოვალეობებსაც გასწავლიდნენ. აი ეგ არის ფილი უბედურება, კი. ორი თაობა მოდის, აი ძალიან ლახები, ძალიან მაგრები. უბრალოდ ამა თუნდაც სწორ კალაპოტში რომ უფლება რომ ვასწავლეთ, მოვალეობაც ვასწავლო და ამას არ ვასწავლი და მე მივესალმები და აი ბედნიერებაა ის სკოლა და ის მასწავლებლები, ქალბატონო თია, თქვენ რომელი სკოლის მშობელი ვსანდებით, იმიტომ რომ ერთადერთი ჩვენ რასაც თქვით და მე იმიტომ ვესწრები აი ამ ლექციების პირველივე ლექციიდან რაც დაიწყო, რომ გზავნი პოვოთ მშობლებამდე მისასვლელი, რომ მშობლებმა ჩვენთან ითანამშრომლონ და არ შეხედოთ არის ძალკე, ანუ ჩვენ მათი შვილებისთვის ვაკეთებთ და ხშირად ვეხვეწებით, რომ დაგველაპარაკეთ რა მოწონთ თქვენ შულს. მე ხშირად მეკითხავს ხოლმე, რომ აი მელაპარაკეთ თქვენ შულზე რა მოწონთ, რომ მე გამეადვილოთ, რომ უფრო ახლოს როგორ მივიდე მასთან და ისეთი კარგი იყოს თქვენც რო გინდათ და მეც რო განეხარდება. არ იცნობენ უმეტეს შემთხვევაში საკუთარ შვილებს. სამწუხაროდ კეთები მოწონთ, რას კითხულობენ, რა მუსიკას და მორჩა. ოდიციან რასაკვები მოწონს და უნდა ჩააც. ანუ მართალი, აი მაპატიეთ გაწვით სოციალური პრობლემებით მაპატიეთ ქალბატონო. არიან დატვირთული, რომ შვილს ჩააცმევენ, დაჭვევენ, ეს არის თითქოს მხოლოდ მოვლა და ასე სხვადასხვა. ჩვენ მაინც ქალბატონო თამარ, მაინც მაქსიმუმს ვაკეთებთ და ეს არის ჩვენი რაღაც. მართალი, ასე. რომ ყველაფერი გაუკეთო და აი ბედნიერება ქალბატონ თეასნაირი მშობელი, რომელიც თვითონ მიდის სათანამშრომლოდ მასწავლებელთან. ჩვენ ვეხვეწებით მშობლებს, რომ მოდით ჩვენთან ვითანამშრომლოთ, ერთი მიზანი ძალიან კარგი ბავშვი გაიზარდოს. თუ ამას მივახცევთ, ეს იქნება გადასარევი. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა, ქალბატონო თამარ, თქვენი აზრის გამოთქმისთვის. ეს მეც დედა პედაგოგი მყავს და აქ დაგამძირე თქვენაც თქვით, ეს ჩემთვის ახალი არ არის. უბრალოდ ამ პრობლემებს ყველანაირად უფრო დროის გამოყოფა ჭირდება, სხვადასხვა სოციალური პროგრამის მოფიქრება, რაც რა თქმა უნდა თანხებთანაც არის დაკავშირებული და ეს ყველაფერი ინდივიდის დონეზე ვერ გადაწყდება. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ და აქ დაგამძირე ამაზე გეთანხმებით, რომ ზოგადად ქვეყანას და განათლების სფეროს სამუშაო აქვს. დიდი მადლობა ზეაზრის გამოყენების. და თეკლა გისმენთ, თქვენ გაქვთ როგორც ხედავ შეკითხვა? არა, რა უბრალოდ მაგის თქმა მინდოდა, რომ ლექციის თემას დავბრუნებოდით. კარგით. კარგით, ახლა მოდი გავაგრძელებ მე ლექციას. ჩვენ ახლა როგორც გავჩერდით, მოკლედ გადავედით კვლევის მეთოდების სოციალურ ფსიქოლოგიაში და რაზეც ვაპარაკობდი, ეს იყო რომ ზოგადად ჩვენ ვიყენებთ მეცნიერულ მეთოდოლოგიას, კვლევების ინტერესი რაზე ჩავატაროთ კვლევა, ეს მოდის ხოლმე პირადი გამოცდილებებიდან და ხშირად განაპირობებს ის კონკრეტული თემები, რომლებიც სოციალური ცხოვრების შესახებ გარკვეულ ჰიპოთეზების ჩამოყალიბებაში გვეხმარება და შევისწავლეთ
ყოველდღიური ცხოვრების რელევანტურ საკითხებს. ახლა მე მინდა წაიკითხოთ შემდეგი 4 წინადადება, ასე რომ ვთქვათ, და ზოგადად თქვენთვის გამოხატოთ აზრი, თუ რამდენად ჭეშმარიტია ან ცდარი ისინი. რამდენად ჭეშმარიტად ან ცდარად მიგაჩნიათ თქვენთვის, რომ წაიკითხოთ, სულ რამდენიმე წუთს გამოყოფ. შეიძლება კიდე წაიკითხეთ, წაღან რომ დისკუსიაში ვიყავით, ეს სლაიდი მქონდა გახსნილი. აი მაგალითად, პირველი არის მეგობრებისა და საცხოვრო პარტნიორების არჩევის ფუნდამენტური პრინციპი, მდგომარეობს იმაში, რომ განსხვავებული მახასიათებლის მქონე ადამიანები მოგწონს, არსებობს ესეთი მოსაზრება. ასევე, როდესაც ადამიანები შფოთავენ, სხვებთან ერთად ყოფნას ამჯობინებენ. ჩვეულებრივ ნაკლებ ეფექტურია ისეთი სატელევიზიო რეკლამები, რომლებიც ადამიანებში შიშს იწვევს. თუ ვინმეს გადაუხდით იმისათვის, რომ თავისი შეხედულებების საწინააღმდეგოდ ისაუბროს, ის თავის რწმენებსაც შეიცვლის, რათა ნალაპარაკებს ან შესაბამისობაში მოვიდეს და რაც უფრო მეტ ფულს გადაუხდით, მით უფრო მეტად შეცვლის საკუთარ შეხედულებებს. არსებობს ასეთი მოსაზრებები. თქვენ შეიძლება არ ეთანხმებით ყველა ამ დებულებას, მაგრამ სამართლიანი იქნება, თუ აღნიშნოთ, რომ თითოეული მათგანი შესაძლებელია, რომ მოხდეს და ჟღერდეს და იყოს ჭეშმარიტი. რატომ განაპირობებს სოციალურ ცხოვრებაზე არაფორმალური დაკვირვებები ხშირად მცდარი დასკვნების გაკეთებას? მე ხალხს ვცდილობ აგიხსნათ ამიტომ, მიგიყვანოთ თქვენ ციკამდე, თუ რატომ არის საჭირო კვლევების ჩატარება და სოციალური ფსიქოლოგები რატო ვიყენებთ კვლევების დროს სისტემურ დაკვირვებას. მოკლედ, ჩვენი გამოცდილებები და ადამიანთა უმეტესობის ან სოციალური სიტუაციების რეპრეზენტატული არ არის ეს ინდივიდების გამოცდილებები. ზოგჯერ კი ტენდენციურები ვართ და მიმდინარე მოვლენებს არასწორ ინტერპრეტაციას უკეთებთ, ასე ვთქვათ, ჩვენეულ ინტერპრეტაციას უკეთებთ. ჩვენ ისე ვხედავთ მოვლენებს, როგორც გვინდა და არა ისე, როგორც რეალურია, და ზოგჯერ სწორად ვხედავთ, მაგრამ მცდარად ვიმახსოვრებთ. მეცნიერული კვლევები იმისგან განსხვავდება ზოგადად ინდივიდუალური დაკვირვებებისგან, რომ მეცნიერული კვლევები ისე აგროვებს მონაცემებს, რომ ეს ტენდენციურობა მაქსიმალურად შემცირდეს. ფსიქოლოგები ცდილობენ, რომ დაკვირვება ადამიანების რეპრეზენტატულ ჯგუფებს და თვალი დააკვირდნენ ადამიანების რეპრეზენტატულ ჯგუფებს და თვალი ადამიანურ რიცხვებს. ასევე ისინი ეყრდნობიან მეხსიერებას ან ზოგად შთაბეჭდილებას და ფსიქოლოგები თავადვე აღნიშნავენ გარკვეულ შეზღუდვებსა და ტენდენციურობას ასეთი არსებობის შემთხვევაში. ფსიქოლოგიური კვლევის 4 ძირითადი მნიშვნელოვანი განზომილება არსებობს, ანუ რასაც ფსიქოლოგიური, სოციალური, ფსიქოლოგიური კვლევისთვის მიზანს ემსახურება, 4 ძირითადი მიზანი. ეს არის პირველი აღწერა და ძირითად მიზანს წარმოადგენს სოციალური ქცევის სისტემური აღწერა, რაც სოციალურ ფსიქოლოგს იმის შესაძლებლობას მისცემს, რომ ადამიანის ქცევის შესახებ სანდო განზოგადებები გააკეთონ. მაგალითად, კაცები უფრო აგრესიულები არიან ვიდრე ქალები. შემდეგი არის კაუზალური ანალიზი. ფსიქოლოგიის კვლევების უმეტესობა ცდილობს მიზეზსა და შედეგს შორის მიმართების ჩამოყალიბებას. მაგალითად, განაპირობებს სასკოლო განათლება იმას, რომ მოსწავლეებს მეტად ლიბერალური სოციალური განწყობები ჩამოუყალიბდეთ. შემდეგი მიზანი არის მესამე თეორიის ჩამოყალიბება, სოციალური ქცევის შესახებ თეორიების შექმნა, რაც სოციალურ ფსიქოლოგებს ადამიანების ქცევის მიზეზების გაგებაში დაეხმარება. თეორიები ეხმარება ფსიქოლოგებს იმაში, რომ ორგანიზება გაუკეთონ იმას, რაც უკვე იციან სოციალური ქცევის შესახებ და ჩამოაყალიბონ ახალი ჰიპოთეზები. შეიძლება მომდევნო კვლევებში შევამოწმოთ და ეს ამ თეორიას მივცეთ, ასე რომ ვთქვათ, უფრო გაშლის, ახალი დავაშენოთ და ახალი თეორია შეიქმნას. და მეოთხე მნიშვნელოვანი სოციალური კვლევის მიზანი არის გამოყენება. სოციალური ფსიქოლოგიური ცოდნა მნიშვნელოვანია ყოველდღიური სოციალური პრობლემების გადასაჭრელად. მაგალითად, ადამიანებს მისი გამოყენება შეუძლია თავიანთი აგრესიული იმპულსების კონტროლირების მიზნით ან წარმატებული სოციალური ურთიერთობების დასამყარებლად, ასევე პოლიტიკის დონეზე ინტერვენციების შესამუშავებლად, რაც მე უკვე აღნიშნე ზოგადად, რომ სოციალური ფსიქოლოგიის ერთ-ერთი სამსახური არის კონსულტაციის გაწევა, ასე ვთქვათ, როგორ მოახდინონ ხალხზე გავლენა დიდ მასებზე, და ეს კვლევები, რა თქმა უნდა, ამაში ეხმარება.
ასევე ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია ის, რომ შეისწავლოს ის ადამიანი, ანუ ხო, როდესაც ჩვენ გვინდა, ანუ კვლევა მაგალითად დავგეგმე, ხო, მე მაინტერესებს რაღაცის გაგება, წინასწარ აღნიშნე, რომ მე კვლევა ჩავატარებ მაგალითად მეთქი, როგორ ახდენს გავლენას დასწავლაზე მუსიკის ფორმა. და საინტერესო ვინ უნდა ვიკვლიო, ხო, როგორ ხდება შერჩევა ცდის პირების, როგორ უნდა შევარჩიო ეს ადამიანები ჩემი რესპონდენტები. პირველი მნიშვნელოვანი ასპექტი და რა თქმა უნდა ყველა იტყვით, რომ უნდა იკვლიო ის, ვინც გაინტერესებს, ხო, ვის შესწავლასაც ცდილობ. თუ სურთ შედეგების გენერალიზება სრული დატვირთვით მომუშავე ქალებზე, უნდა შეისწავლონ დასაქმებული ქალებიო. რა თქმა უნდა, მე თუ მაინტერესებს მაგალითად როგორი ინტერპერსონალური ურთიერთობა აქვს მშობელს შვილთან და მაინტერესებს დასაქმებულ მშობელს, ვინც მუშაობს, იმას როგორი ინტერპერსონალური ურთიერთობა აქვს შვილთან, რა თქმა უნდა დავდგინე შეისწავლო დასაქმებული მშობლები და არა დიასახლისები, ხო? მაგრამ ნათელია რომ მე რო ეს შევისწავლო საქართველოს მაგალითზე, ან თუნდაც თბილისის მაგალითზე, მე შანსი არ არის, აი მაგის შესაძლებლობა არ მაქვს, არც ფინანსური, არც დროით, რომ ყველა დასაქმებული ქალი შევისწავლო. აი ეს ხდება კვლევის დროს, აბსოლუტურად ყველა რესპონდენტი, ვინც ჯდება შენ განზომილებაში, ვინც გაინტერესებს, ყველას ვერ ჩართავ კვლევაში. ასე რომ ჩვენ კვლევაში ვრთავთ ქალების მცირე რაოდენობას, რომლებიც უფრო დიდი ჯგუფის რეპრეზენტატული იქნება. რეპრეზენტატულობის მიღწევის საუკეთესო გზა პოპულაციის შემთხვევითი შერჩევის შესწავლა. ალბათობის კანონი გვეხმარება ამაში და გვარწმუნებს, რომ დიდი და ჭეშმარიტი და შემთხვევითი შერჩევა იქნება პოპულაციის რეპრეზენტატული. მასში მოცული იქნება დაახლოებით იგივე რაოდენობის ქალი, იგივე რაოდენობის ეთნიკური უმცირესობა, მაგალითად ვინც თბილისში ცხოვრობს, დაქორწინებული, მოხუცი, როგორც ეს პოპულაციაშია ასახული, რადგან შემდეგ მე შევძლო ჩემი მაგალითად თუ გამოვიკითხე 80 ადამიანი მისი განზოგადება საზოგადოებაზე. კვლევა რაც შეეხება უკვე რომ მე გადავწყვიტა ვინ ვიკვლიო, ასე რომ ვთქვა, შევარჩევ ცდის პირებს, აუცილებელია მოვიფიქროთ რომელი კვლევის დიზაინს გამოვიყენებ. და ორი ძირითადი კვლევის დიზაინი არსებობს, ეს არის კორელაციური და ექსპერიმენტული. კორელაციურ კვლევაში მკვლევარი ყურადღებით აკვირდება და აღწერს თუ მიმართება არსებობს ორ ან მეტ ფაქტორს შორის. ანუ ერთი ფაქტორი, მაგალითად A, იწვევს თუ არა B-ს. თუ A-ს შეცვლის დროს იწვება B-ს, არის დადებითი კორელაცია. თუ არ იცვლება, არის უარყოფითი. უკეთესად რომ მივხვდეთ, გამიხილოთ მაგალითი. მაგალითად, კვლევარმა შეიძლება დასვას კითხვა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უკავშირდება სტუდენტის ფიზიკური მომხიბვლელობა მის პოპულარობას მეგობრებში. და კორელაციური კვლევის დიზაინის დროს ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია დავაკვირდეთ და აღწეროთ. და კორელაციურ დიზაინში მკვლევარის რაიმე გავლენის მოხდენა ამ სტუდენტის ქცევაზე არ შეუძლია. უბრალოდ ჩვენ ამას ვაკვირდებით და რაც რეალურად ხდება, იმას ავხსენებთ. რაც შეეხება ექსპერიმენტულ დიზაინს, ექსპერიმენტული დიზაინი ინტერვენციის არსებობას გულისხმობს, ანუ მკვლევარი ადამიანს აყენებს საკონტროლო სიტუაციაში და აფასებს მათი რეაქციის თავისებურებებს. ექსპერიმენტული დიზაინი კორელაციურისგან იმით განსხვავდება, რომ იქ თუ ორ ფაქტორს შორის ვეძებთ კავშირს, ერთი თუ შეიცვალა, მეორეს შეიცვლება. ექსპერიმენტული დიზაინის დროს ჩვენ ცვლადებს შორის მიზერშედეგობრივი კავშირის დადგენა შეგვიძლია. მაგრამ ამ დროს, რა თქმა უნდა, მკვლევარი ჩართულია, მას შეუძლია манипуляция და აი მაგალითად იგივე რო ავიღოთ, იგივე კვლევა და უღოთ ექსპერიმენტის სახით ჩავატაროთ, მაგალითად სტუდენტის ფიზიკური მომხდელობა უკავშირდება თუ არა მის პოპულარობას, მე ავიყვან სრუც დის პირს, ხან ის სხვა სტუდენტებისთვის იქნება მოსაწონი, ხან არა მოსაწონი და მე თვითონ განსაზღვრავ ეს 10 კაცი მაგალითად მოსაწონ სტუდენტს დაინახავს თუ მეორე 10 კაცი არა მოსაწონს და რა შედეგი ექნება. ასე რომ ექსპერიმენტულ დიზაინში манипуляციის საშუალება შეუძლია ექსპერიმენტატორს, რაც კორელაციურ დიზაინში არ შეიძლება, მაგრამ აუცილებელია ორივე დიზაინის განხილვა, რადგანაც ზოგ ექსპერიმენტში გვჭირდება კორელაციური, რომ რეალური შედეგი ვიკვლიოთ, მაგრამ ზოგჯერ ისეთი საკითხის კვლევა გვაინტერესებს, რომ აუცილებელია ჩვენ თვითონ შევქმნათ ის პირობა. ასევე არსებობს ველის და სალაბორატორიო დიზაინი, საველე პირობებში ხდება, ასე ვთქვათ, ბუნებრივ პირობებში კვლევა.
და ისა რა ქვია, ასე ვთქვათ, ბუნებრივ პირობებს ვაკურდებით. მაგალითად, თუ ქარხნის მუშების პროდუქტიულობა ვაინტერესებს, მიდივარ პირდაპირ ქარხანაში და იქ ვაკვირდები. კოლეჯის სტუდენტები ურს ურთიერთობათ უგაინტერესებს თავის ოთახის მეგობართან, მიდივარ კოლეჯში. ლაბორატორიული კვლევა ხორციელდება ხელოვნურ სიტუაციაში, გარემოში, რომელშიც კვლევის მონაწილე ჩვეულებრივ არ იმყოფება ხოლმე. ზოგიერთი ლაბორატორიული კვლევა ტარდება სპეციალურად მოწყობილ ოთახში, ინსტიტუტში, კვლევითი ინსტიტუტში, ფსიქოლოგიური ფაკულტეტის შენობაში. ლაბორატორიაში შეიძლება იყოს ყველანაირი სპეციალური აღჭურვილობა, ვიდეო მონიტორინგი, საუბრის ჩასაწერი, აუდიო აღჭურვილობა, სარკეები, ფიზიოლოგიური რეაქციები, კომპიუტერები და ასევე შეიძლება უბრალოდ სალექციო ოთახი იყოს, სადაც კითხვის შესაძლებლობა უწევდეს მონაწილეებს. რაც შეეხება მათ შორის განსხვავებას, ველის საველე პირობებში კვლევის ჩატარებას ის პლუსი აქვს, რომ ბუნებრივ პირობებში ვიკვლევთ და რეალურ შედეგს ვიღებთ, ხოლო ლაბორატორიაში უკვე ჩვენმა ცდის პირმა რესპონდენტმა იცის, რომ მასზე კვლევა ტარდება და შეიძლება რეალური სწორი ინფორმაცია არ მოგვაწოდოს. და აქედან გამომდინარე ვერ გავზომოთ ის რისი გაზომვაც ფსურს, მაგრამ ორივე კვლევის დიზაინი აუცილებელია, რადგან გააჩნია რას ვიკვლევთ, ორივე უნდა გამოვყენოთ და ასევე შეგვიძლია ორივე დიზაინი როგორც კორელაციური, ასევე ექსპერიმენტული ორივე მეთოდით ვიკვლიოთ. რაც შეეხება კვლევის მეთოდებს, თუ როგორ ვაგროვებთ ინფორმაციებს, ეს ერთ-ერთი არის თვითანგარიში. თვითანგარიშის კითხვარების ან ინტერვიუების აქვს ერთი დიდი უპირატესობა და უკავშირდება ის, რომ სუბიექტის მდგომარეობის გაზომვა შეგვიძლია ამითი, როგორცაა აღქმა, ატიტუდი, ემოცია. მთავარი ნაკრიკი გულისხმობს იმასე, რომ შეიძლება გულწრფელები არ იყოს, მაგალითად მე თუ გეტყვი, რომ შენზე ვატარებ, უნდა შემოსო ეს კითხვა და მე შენი მდგომარეობა რომ უნდა შევაფასო, დეპრესიული ხარ თუ არა, არაიმე ნიშანი ხო არ გაქვს დეპრესიის, შენ შეიძლება ისე შემოხაზო პასუხები, რომ მე მომაწონო თავი ან არ აღმოჩნდე დეპრესიაში, ან ზუსტი ის მდგომარეობა არ აღწერო, რასაც შინაგანად განიცდი. მეორე ფართოდ გამოყენებადი ტექნიკაა დაკვირვება, მაგალითად პროსოციალური ქცევის შესასწავლად მკვლევარებმა ყალბის სასწრაფო დახმარების შემთხვევების ინსცენირება მოაწყეს საჯარო ადგილებში, რათა ენახათ თუ რამდენი ადამიანი დაეხმარება და დისტრესულ სიტუაციაში მყოფ უცნობებს. ზუსტად დაკვირვების ერთ-ერთ კვლევას გაჩვენებთ მე თქვენ ვიდეოთი ლექციის ბოლოს, რომ ისე რა ქვია, მიხვდეთ რას გულისხმობს ეს. შემდეგი არის საარქივო კვლევები, მაგალითად მე თუ ვიკვლევ ისეთ რაღაცას, რაც წარსულში მოხდა, ასე რომ ვთქვათ, იყენებს ექსპერიმენტატორი ძველ მონაცემებს, რადგანაც აი მაგალითად 1950-იან წლებში მკვლევარებს უდათ იმის გარკვევა, თეთრკანიანების მიერ შავკანიანების წინააღმდეგ გამოხატული ძალადობა ეკონომიკური სირთულეებთან დაკავშირებული ფრუსტრაციით ხომ არ იყო გამოწვეულიო, და აქედან გამომდინარე მათ მოუწიათ ძველი კვლევების ნახვა, რადგანაც ისინი იმ რესპონდენტებს ვერ იპოვიდნენ, ვინც ჩახედული იქნებოდა, ვისგანაც ვალიდური ინფორმაციას მიიღებდნენ. და შემდეგი არის ინტერნეტის გამოყენებით კვლევები, რაც დღეს ყველაზე ფართოდ გამოიყენება, იმიტომ რომ ინტერნეტი ადვილებს იმ მონაწილეების რეკრუტირების პროცესს, უფრო მარტივია ეხლა მე რომ სად ინდივიდუალურად რომ მივიდე თითოეულ ადამიანთან და სად რომ გადავაგზავნო, რომ გთხოვთ კითხვარები შემივსეთ. Ну გააჩნია როგორ კვლევას ვატარებ, თუ რადგან ჩემი საკვლევი საკითხები და მეთოდი მაძლევს ამის საშუალებას და რაოდენობრივ კითხვას ვირჩევ, სადაც ღიად დახურული კითხვები შედგება ჩემი კითხვარი, რა თქმა უნდა შემძლია ინტერნეტის გამოყენება. ასევე შემდეგ თუ Google Docs-ში ალბათ ყველას გექნებათ რაღაც კითხვარი გაკეთებული, აადვილებს იმას, რომ შემდეგ ის უკვე ჩაწერილია პასუხები და Excel-ის ფაილში მე შემიძლია პირდაპირ გადავიტანო, ასე ვთქვათ, გასაანალიზებელ პროგრამაში, რომელსაც SPSS-ი ეწოდება, და ვიყენებთ სტატისტიკური პროგრამა და ვიყენებთ სოციალური ფსიქოლოგი კვლევის ანალიზის დროს, და ასევე ინტერნეტი უფრო გვეხმარება იმაში, რომ კვლევის ეს ინფორმაციის შეგროვება ხდება უფრო იაფი, რადგანაც ნაკლებ დროს და ნაკლები რესურსი ჭირდება. რაც შეეხება კვლევის ეთიკას, ნუ ადრეს კვლევებს ისე ატარებდნენ, რომ ეთიკას არ იყო შექმნილი, ასე რომ ვთქვათ, და ხშირად იყო, რომ ცდის პირს ან რესპონდენტს უზიანებდნენ როგორც ფსიქიკურად, რაიმეს ასევე ფიზიკურად, ხოლო ამერიკის ფსიქოლოგთა ასოციაციამ, APA-მ, შეიმუშავა ფსიქოლოგიურ კვლევაში ეთიკურობის სახელმძღვანელო პრინციპები, რომელიც 1972 წელს გამოიცა და ყოველ ახალ გამოშვებაში ხდება მისი რედაქტირება. Ну, რა თქმა უნდა, ეს კვლევის ეთიკა უფრო ბევრ ინფორმაციას მოიცავს, მაგრამ ფსიქოლოგიური კვლევის სამნიშნულოვანი ეთიკური პრინციპი არის
არსებობს, ეს არის ინფორმირებული თანხმობა, ანუ მე როდესაც დისპირს ან რესპონდენტ შევარჩევ, აუცილებელია მე მისგან მქონდეს თანხმობა, ის იყოს ინფორმირებული, რაზე ტარდება კვლევა და ასე შემდეგ. მე არ მაქვს უფლება რომ მას დავაძალო კვლევაში მონაწილეობა და ასევე მას შეუძლია ნებისმიერ მომენტში გამოეთიშოს კვლევას. შემდეგი მნიშვნელოვანი ეთიკური პრინციპია დებრიფინგი, რომელიც ნიშნავს კვლევის მიზნებისა და პროცედურების დეტალურად ახსნას. მონაწილეებს უნდა მისცეს შესაძლებლობა, რომ დასვან შეკითხვები, გამოხატონ თავიანთი გრძნობები და მკვლევარსა და მონაწილეს შორის კეთილგანწყობილი საუბარი შეიძლება სუბიექტს დაეხმაროს ნებისმიერ სახის ნეგატიური განცდისგან გათავისუფლებაში, განსაკუთრებით როდესაც რაიმე სენსიტიურ თემებს ვიკრავთ, მაგალითად როგორც არის ძალადობის განცდა, თუნდაც ახლობელი ადამიანის დაკარგვა, თუნდაც აი რაიმე ცუდ გარემოში მოხვედრაა, მაგალითად როცა ხალტობილი ან დევნილი, აქედან გამომდინარე, როდესაც სენსიტიურ თემებზე ატარებ კვლევებს, მნიშვნელოვანი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შემდეგ გასაუბრებას და ნეგატიური განცდებისგან გათავისუფლებას. და ასევე შეიძლება ამით დავეხმაროთ იმაში, რომ გამოცდილება მიიღოს, თუ როგორ უნდა მიიღოს მონაწილეობა კვლევაში. და მესამე არის მინიმალური რისკი, რომ უნდა იყოს აუცილებლად ცდის პირის რესპონდენტის კონფიდენციალობა დაცული, არ უნდა მივაყენოთ იმაზე მეტი, ანუ ზიანი არ უნდა მივაყენოთ მას და მისი ინდივიდუალური უფლებები უნდა იყოს დაცული. მაგრამ ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა მოტყუება არ შეიძლება კვლევის დროს, მაგრამ თუ მაგალითად ჩვენ ვიკრობთ რაიმე სენსიტიურ თემას და ჩვენ გვაქვს კითხვარი, რომელშიც რეალურად ადამიანი ვერ ხვდება, ძირითადად ფსიქოლოგიური კითხვები, რაც არის აპრობირებული მეთოდი და შეისწავლის სხვადასხვა მოვლენას, არის ისეთი, რომ ვერ ხვდები რეალურად რას იკვლევს, შეიძლება რომ გარკვეულწილად მოატყუო, მაგრამ როგორც კი შეა რომ რეალურად გასცეს პასუხი, იმიტომ რომ თუ უთხარი სიმართლე, შეიძლება არ უნდოდეს მისი ნამდვილი განცდების გაზიარება ჩვენთვის და არ გითხრას ბოლომდე სიმართლე და აქედან გამომდინარე დიდი მნიშვნელობა აქვს მაგასაც, რომ რაღაცა პატარა ეტაპზე შეიძლება მოატყო, მაგრამ კვლევა დასრულდება თუ არა უნდა უთხრა სიმართლე და ამითი რა თქმა უნდა არაფერი არ უნდა ავნო. სულ ეს იყო ჩვენი დღევანდელი პრეზენტაცია, სა ლექცია, ასე რომ ვთქვა, ეს პრეზენტაციის სახით. და მე როგორც შეგპირდით, მინდა წარმოგიდგინოთ, ასე რომ ვთქვა, ვიდეო, რაშიც არის ასახული ექსპერიმენტი კონფორმულობის შესახებ. კონფორმულობა ეს არის სოციალური ფსიქოლოგიის, ანუ ერთ-ერთი ფენომენი, რომელსაც სოციალური ფსიქოლოგია სწავლობს. კონფორმულობა ნიშნავს, რომ ინდივიდ შეუძლია თავისი რწმენების დამოკიდებული შეცვლა მეორე ინდივიდის ზეგავლენით და გთხოვთ უყუროთ ამ ექსპერიმენტს, რომ ნათლად ჩანს თუ როგორ არის მიდრეკილი ადამიანები კონფორმულობისკენ. The gentleman in the elevator now is a candidate star. These folks who are entering, a man with a white shirt, the lady with a trench coat, and subsequently one other member of our staff will face the rear. And you'll see how this man in the trench coat maintain his individuality, but little by little he looks at his watch, but he's really making an excuse for turning just a little bit more. Now we'll try it once again. Here's the candid subject, here comes the candid camera staff. How you say that, Adamiani? Dear Kismet, video our chance. We are chance. Ertitotet. ეხლა ხედავთ ჩემს ეკრანს? კი, კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიდეო არ ჩანს, რატომ? აი, ეხლა თუ ჩანს? არა. არა, არ ჩანს. მე რატო არ ჩანს? ან თქვენი პრეზენტაცია რო გათიშოთ. ანუ გათიშული მაგ, ანუ ეგეც არ გაითიშა, ხო? ჩაკეცილი. არა, თქვენი პრეზენტაციის ბოლო ფაილი ჩანს. ერთი წუთი დაბას შეარს დავას. თავიდან გააკეთეთ. თავიდან გაგიზიარებთ, რომ დაინახოთ. ეხლა ჩანს ჩემი ეკრანი? არა. აი ეხლა? კი, კი, ზიარდება. კი, კი. აი ეხლა. აი თავიდან ჩავთავრო.
The gentleman in the elevator now is a candid star. Ანუ ლივჩი არის სტისპირი, რომელზეც სტარტდება ექსპერიმენტი და ესენი არიან სტრუტ სტისპირები. ლივჩი შევიდნენ და დადგნენ უკუღმა, ასე რომ ვთქვა. ანუ კონფორმულობა ეს ნიშნავს, რომ ინდივიდი იცვლის თავის ქცევას, წმენას და დამოკიდებულებას სხვა ადამიანების ზეგავლენით. ამ შემთხვევაში მათი ზეგავლენით, დისპირების ზეგავლენით, ვინც მასთან ერთად იმყოფებია ლივჩი და ამაზე ჩატარებული ექსპერიმენტი, რამდენად გამართლებულია ეს ფენომენი. This man has apparently been in touch. Now, here's a fella with his hat on in the elevator. First, he makes a full turn to the rear, and Charlie closes the door. Moment later, we'll open the door. Everybody's changed positions. See if we can use group pressure for some good. Now, in a moment, on Charlie's signal, everybody turns forward. აი ნათლად ჩანს აქ უკვე ექს ბიჭი, რომელიც არის ცდისპირი, როგორ ანხორციელებს იგივე ქცევას, რასაც სრუტ ცდისპირები. ანუ მან გამოხატა კონფორმულობა. სხვების ზეგავლენით შეიცვალა თავისი ქცევა. შეიძლება მის ქცევაში ნორმად, შეიძლება გერადა რა თქმა უნდა ითვლებოდა, რომ ლივჩი უნდა იდგეს სახით კარისკენ, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მან გამოხატა კონფორმულობა მის გარემოში, ანუ სხვა ადამიანების მიმართ მათ მოახდინეს გავლენა, მანაც შეიცვალა მისი ქცევა. გისმენთ? ძალიან საინტერესოა. თვითონ ეს ვიდეო და ბევრ ამას აღწერს. თვითონ შინაარსობრივად ადამიანი, როდესაც ხდება სხვა გარემოში, სხვა ვითარებაში ან სხვა ადამიანებთან, მას უნდა თუ არა, ეს უკვე უფრო ნაკლებია მოიქცეს ამდაგვარად, ვიდრე სხვა იმათ ისინი როგორც იქცევიან, გადადის მათ ქცევაზე, ან მათ ემსგავსება გარკვეულწილად ეს მასში არის თუ არა, ან რადიკალურად იცვლება. დიახ, ეს განაპირობებს ის, რომ ჩვენ ზოგადად ადამიანებს გვახასიათებს, რომ ვიყოთ, გვინდა რომ საზოგადოებისგან ვიყოთ მოწონებულები, ხო? მაგალითად, ამას დავფიქრე. ბოდიში რო გაცხოთ, ანუ როდესაც ადამიანი ხდება ცუდ გარემოში. დიახ. ანუ არის ალბათობა იმისა, რომ უკვე ისინი სხვა ცუდი გახდეს, ისიც ცუდი გახდეს. ანუ იცით რა, რა ფსიქოლოგმა ეს რო ვთქვა ცუდი გახდეს, ჩემგან არასწორი გამოვა და ჩვენ ზოგადად ცუდ და კარგ ადამიანებად არ ყოფობთ, მაგრამ კი არის ალბათობა იმის, რომ მან მსგავსი ნეგატიური ქცევა განახორციელოს. მაგრამ ასევე გააჩნია რა საკში მოხდება იმ ნეგატიურ გარემოში. და მისი რწმენა როგორია, მაგრამ ზოგადად ჩვენ ვართ ტენდენციურები, თუ მოხვდებით შესაბამისი, ანუ რაღაც გარემოში და გვინდა რომ იქ მიკუთვნებულობა განვიცადოთ და მათგან მოწონება დავიმსახუროთ, რომ კონფორმულობა გამოვხატოთ და მათთვის დამახასიათებელი, მათთვის მისაღები სოციალური ნორმები და სოციალური ქცევები განვახორციელოთ. This piris mkhridan khomariqo garda imisa rom moçoneba qopiliqo shishits rom ai tetri qavivit gansxvabulat ar gamochenilipo tu ar dadgeboda konkretulat liftchi ise rogor tskhvebi nu ekhla es konkretulat lifti iqo magram ai vtkvat ragatsa ktsevis normebia da nu shentvis shinaganat miugebelia adamianistvis da ar ikceba ise rogor tsikaris sheileba moikces imitoro tetri qavivit ar gamochtes im sotsiumshi ti ai ratkmaunda rom miigebuli iqo არამედ რომ აი განსხვავებულად არ და არ იყოს ესე განყენებულად დაკვირვების ობიექტი. ესე ხომარ შეიძლება რომ ყოფილიყო აი ამ ერთ კონკრეტულ მაგალითში, რა. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტო მოწონება არა, ზოგადად სოციუმმა რომ მიგვიღოს ჩვენ.
სოციუმისგან მიღებული რა უკეთ, იმიტომ რომ განსხვავებულად როცა ვიქცევით, უფრო მეტ ყურადღებას ვიწოთ, ანუ ხშირია ესეთი შემთხვევები, რომ შეიძლება გარეყოლობის მიზეზი. დიახ, დიახ. რა თქმა უნდა, ეს არის უბრალოდ ამას. ძალიან პირნეულად განიცდიან მერე ამას. დიახ. მეგობრებო, ჩვენი დღევანდელი თემა მოიწურა, ასე რომ ვთქვათ, და თუ გაქვთ რაიმე კითხვები, გთხოვთ დამისვით, თუ არა და დავასრულოთ და მე დაგემშვიდობებით. მადლობა ძალიან საინტერესო ლექციისთვის. პირიქით, მადლობას გიხდით მოხსენებისათვის, მართლა ძალიან საინტერესო იყო გამოსადეგი ჩვენ. ეს დრო ისე გამყავიგე და მადლობელი ვიქნებით, თუ იმ ვიდეოს ლინკს გაგვიზიარებ ჩატში, რადგანაც ძალიან დამაინტერესა და მეგობრებსაც ვაჩვენებ თვითონ. დიახ, რა თქმა უნდა, ეხლავე გაგიზიარებთ და პირველ რიგში თქვენ მადლობა, რომ დაინტერესდით და დამესწარით ლექციაზე და ძალიან მოხარული ვიქნები, თუ რამით, ასე რომ ვთქვათ, დაგეხმარეთ, ახალი ინფორმაცია მოგაწოდეთ და ასე შემდეგ და ძალიან მიხარია, რომ ასეთი აქტივობა გამოიჩინა ფსიქოლოგიური ციკლის მიმართ. ელე მიყვარხარ, მადლობა ძალიან დიდი. მეც მადლობა, რომ დამესწარი. აბა ნახვამდე დაგემშვიდობებით. ხო თუ კითხვები გაქვთ მადონას და თეკლას ხელს ხედავ. კარგი, მე მქონდა კითხვა და დაგისხმთ მაშინ. დიახ, რა თქმა უნდა, დაგისხმთ. ანუ კონფორმულობა შეგვიძლია თუ არა შევადაროთ, აი დათმობას დავუშვათ. რამდენად გავს? იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ხდება საკუთარი, ასე ვთქვათ, რაც ღირებულია. მე იცით რას ვიტყოდი? ზოგადად დათმობა უფრო გააზრებულია და კონფორმულობა არის, რომ შენ გააზრების გარეშე, ან გააზრების გარეშე იცვლი ქცევას, გააზრების გარეშე ახდენს ეს გარემო შენზე ზეწოლას და გაცრუნებს ქცევას და დათმობას მე ვფიქრობ, რომ უფრო კი, გავლენის მომენტია დათმობაც. არის ავტორიტეტისადმი მორჩილება, არის ესეთი ფენომენი ფსიქოლოგიაში, რომელსაც რა თქმა უნდა გავლენის გამო, მაგრამ იქ უფრო გავლენა მუქარა რაღაცის ისეთი მომენტი და ეს კონფორმულობა მაინც არის უფიცებ, რომ სიტუაციიდან გამომდინარე ქცევას იცვლი ზედმეტი გააზრების გარეშე. მადლობა ძალიან დიდი. არაფრის პირიქით, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადონა, თუ შეგიძლია და გაქვს სურვილი, ხელი გაქვს აწეული, რასაც მე ვხედავ და დამისვი შეკითხვა. კარგით, მეგობრებო, მაშინ დაგემშვიდობებით, თუ მეტი შეკითხვები არ გაქვთ, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, წარმატებებს და ძალიან დიდი მადლობა, რომ დაესწარით ისე და ისე ჩემს ლექციას. კარგად ელექს კოჩი. კარგად, ნახვამდის. მე საინტერესო იყო, მადლობა, ნახვამდის. მადლობა თქვენს, ბატონო თამარ. დასმძანებ. მე ბოდიშ სუხტის საზოგადოება შეიძლება ცოტა თემას ავწდი და იქ კომენტარები ვნახე. მაპატიეთ ახალგაზრდებო თუ ცოტა სხვანაირად გამომივიდა და ცოტა თემას ავწდი იქ რაღაც წუწუნის მომდა ჩვენი თაობის მიმართ კიდევ ერთხელ მაპატიეთ. კარგად ძანდებოდეთ. ნახვამდის. კარგად. წარმატებებს გისურვებს ყოველივე თქვენგანს. ნახვამდის.